საკონსულტაციო კომპანია ლოიალტე-ს მართველი პარტნიორი. ლოიალტე აორგანიზებს რაღაც პერიოდულობით ვებინარებს და ვცდილობთ რა თქმა უნდა რომ ყველა თემა იყოს საინტერესო და აქტუალური. ამჯერად ეს თემა არის საინვესტიციო ფონდი, როგორც დაფინანსების ალტერნატიული შესაძლებლობა. სანამ ამაზე ვისაუბრებ უშუალოდ ვებინარზე, მინდა სტანდარტულად ტექნიკურ ნაწილს შევეხო. ყველა მონაწილის გარდა მოდერატორის და პანელისტებისა კამერა და მიკროფონი არის გათიშული. შესაბამისად, თქვენი ჩართულობა ვებინარში შემოისაზღვრება კითხვების მოწერით მხოლოდ და კითხვების მოწერა შეგიძლიათ როგორც Zoom-ის ჩატში, ასევე Facebook-ზე, რადგან ეს ჩვენი ჩართვა ვებინარი გაზიარებულია უკვე Facebook-ზე და იქაც გვყავს მაყურებელი, ანუ შეგიძლიათ რომ გამოგვიგზავნოთ კითხვები, მე ამ კითხვებს დავაგროვებ და შეხვედრის მეორე ნაწილში ვეცდები რომ მაქსიმალურად ყველა კითხვას გავუცეთ პასუხი. ვეცდები რომ არ დარჩეს არც ერთი კითხვა პასუხი გაუცემელი. საორიენტაციო ჩვენი შეხვედრა გაგრძელდება საათნახევრის განმავლობაში და აქედან დაახლოებით ალბათ ნახევარი დაეთმობა პანელისტებს, ხოლო მეორე ნახევარი დაეთმობა უკვე კითხვა-პასუხის რეჟიმს. მოკლედ, ეხლა რაც შეეხება თემას, საინვესტიციო ფონდი, როგორც დაფინანსების ალტერნატიული შესაძლებლობა, ჩვენთან ზოგადად ეს ჩემი გამოცდილებიდანაც და არა მხოლოდ ჩემი გამოცდილებიდან, ესეთი მოცემულობა გვაქვს, რომ დაფინანსების ძირითადი წყარო არის საბანკო სესხები და ბიზნესები, როცა მათ ჭირდებათ დამატებით დაფინანსება, ბიზნესის გასაფართოებლად ან თუნდაც ბიზნესის დასაწყებად, როგორც წესი მიმართავენ საბანკო ბანკებს, კომერციულ ბანკებს და მათგან ცდილობენ დაფინანსების მოძიებას. ეს სამწუხარო რეალობაა, რადგან არ ეძლევათ მათ შესაძლებლობა, რომ დამატებით წყაროებზე კონდეთ ცდომა დაფინანსების და დამატებით დაფინანსება რო არის უფრო დიდი ეკონომიკა, ბიზნესის უფრო მეტად განვითარება და ასე შემდეგ, ეს სხვა თემაა და ამაზე უკვე შეთანხმებული ვართ აქამდე ძალიან დიდი ხანია. მოკლედ არადა იმის გათვალისწინებით რომ მხოლოდ საბანკო სესხებზე გვაქვს ცდომა, თავარი წყარო რაც განვითარებულ ქვეყნებში არის, ეს არის საფინანსო ფასიანი ქაღალდების ბაზარი, კაპიტალის ბაზარი, ხო? ჩვენთან ეს ბაზარი ზოგადად განუვითარებელია, ამას თავისი ობიექტური მიზეზები აქვს, რა თქმა უნდა, და ამ მიზეზებზეც ალბათ ნაწილობრივ ჩვენ ვისაუბრებთ. სპეციალურად დღეს ჩვენი პანელისტები წარმოდგენილი არიან როგორც საჯარო სექტორიდან, ისე კერძო სექტორიდან და მათ მე ცოტა ხანში გაგაცნობთ, რა თქმა უნდა. მოკლედ, ასევე მინდა აუცილებლად შევეხო იმ საკითხსაც, რომ ზაობა მიუხედავად იმისა, რომ განვითარების დონე დაბალია, ზაობა როგორც კერძო სექტორის, ასევე საჯარო სექტორის მხრიდან არის საკმაოდ მაღალი და ამას მოწვევს სწორედ ის აქტივობები, ის რეფორმა, რომელიც ხორციელდება ფასიანი ქაღალდების ბაზის განვითარებისთვის. საინვესტიციო ფონდებიც არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, ძირითადი ინიციატორი ამ რეფორმის, რა თქმა უნდა, არის ეროვნული ბანკი, ამავდროულად ეროვნული ბანკი არის მარეგულირებელი, თუმცა სხვა უწყებებთან ერთად კოორდინაციაში ხდებოდა ამ რეფორმის განხორციელება. მისი ნაწილი იყო მაგალითად საგადასახადო კოდექსში ცვლილებების განხორციელება, ამავდროულად საპენსიო რეფორმა, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ გრძელვადიან საფინანსო რესურსის აკუმულირება მოხდეს და ეს საინვესტიციო ფონდებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი წყარო, რომ შემდეგ მოიზიდნეს თანხები და ასე შემდეგ. და სულ ბოლო სიახლე რაც არის შევიდა ცვლილება, ეს წინა თვეში იყო თუ სწორად მახსოვს კანონში ფასიანი ქაღალდების შესახებ ცვლილება და აბსოლუტურად ახალი კანონი დამტკიცდა საინვესტიციო ფონდების შესახებ. ეს სულ რაღაც ერთი კვირის ამბავი არის, ალბათ მეშლება შეიძლება რამდენიმე დღით შემეშალოს უბრალოდ. ეს თავისთავად ძალიან კარგი ამბავია და ამ თემაზე დარწმუნებული ვარ, რომ სალომე დეტალურად ისაუბრებს. აქვე ბარემ გაგაცნობთ ჩვენს პანელისტებს. როგორც გითხარით, პანელისტები არიან როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორიდან. სალომე სხიტლაძე, ფასიანი ქაღალდების ბაზრის ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსი საქართველოს ეროვნულ ბანკში, ნათია ჯანელიძე, საინვესტიციო კომპანია Gazelle Finance, საინვესტიციო დირექტორი, ნინი ჯოხაძე, გალთენ ტაგარტი, კაპიტალის ბაზრის დეპარტამენტის უფროსი და თორნიკე მჭედლიშვილი, TBC Capital, მთავარი ბროკერი. დიდი მადლობა მონაწილეობისთვის, რა თქმა უნდა, თქვენ ყველას. და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი დღევანდელი ვებინარი იქნება საინტერესო და ამავდროულად საინფორმაციო თვალსაზრისით იქნება დატვირთული, რადგან კითხვები დარწმუნებული ვარ, საკმაოდ ბევრი იქნება ამ თემასთან დაკავშირებით. იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ ახალი თემა არის ჩვენი საზოგადოებისთვის. მე მეტ დროს აღარ წავიღებ, რადგან
უკვე თქვენი მოსაზრებები არის ძალიან საინტერესო ამ თემაზე და სალომე თქვენგან მინდა რომ დავიწყოთ. თქვენ როგორც მარეგულირებელი, თქვენი ყავით ინიციატორი როგორც ეროვნული ბანკი, როგორც უკვე აღმოჩნდა იმ ძირითადი ცვლილებების, რომელიც განხორციელდა როგორც რეფორმის ნაწილი და მინდა ისაუბროთ ამ ახალ კანონთან დაკავშირებით, საინვესტიციო ფონდების შესახებ საქართველოს კანონზე არის საუბარი, ასევე ვისაუბროთ ზოგადად მარეგულირებელი და საზოგადოებრივ ჩარჩოზე, ამ მიმართულებით, რა არის ახალი, რა გაუმჯობეს და რითი არის ის განსხვავებული წინა კანონთან შედარებით, რადგან ეს კანონი პირველი არის, ჩვენ გქონდა მანამდე 2013 წელს დამტკიცებული კანონი საინვესტიციო ფონდების შესახებ და ასე შემდეგ. დანარჩენ კითხვებს უკვე საუბრის პროცესში ჩავშთით. სალომა გისმენთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას, გიგა, მადლობა მოწვევისთვის და დისკუსიის ორგანიზებისთვის. როგორც აღნიშნე, ბოლო ერთი თვის განმავლობაში ნამდვილად შევიდა ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებები, რომლებიც შეეხება ფასიანი კავალდების ბაზარს და მიმართული არის ამ ბაზრის განვითარებისთვის. ფასიანი კავალდების ბაზრის შესახებ კანონში აისახა ის კრიტიკულად მნიშვნელოვანი საკითხები, რაც აუცილებელი არის ჩვენი მარეგულირებელი ჩარჩოს საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოებისთვის და ასევე, როგორც აღნიშნეთ, დამტკიცდა სრულიად ახალი საინვესტიციო ფონდების შესახებ საქართველოს კანონი. მინდა აღვნიშნო, რომ მსგავსი მასშტაბის ცვლილებები 90-იანი წლების შემდეგ არ განხორციელებულა და ამ პროექტებიდან გამომდინარე უახლოესი რამოდენიმე თვის განმავლობაში ჩვენი მარეგულირებელი ჩარჩოს უდიდესი ნაწილი სრულიად განახლდება და მოერგება კანონებით შეტანილ ცვლილებებს. რაც შეეხება საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონს, ჩვენი სტრატეგიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა იყო ამ პროექტის დასრულება, რაც წარმატებით მოხდა და ძალიან მოხარული ვართ ყველანი. ფონდების კუთხით ვფიქრობთ, რომ საქართველოში აქვს ამ მიმართულებას გარკვეული ზრდის პოტენციალი და რამოდენიმე მიზეზს დავასახელებ, რატო ვცდილობთ, რომ სწრაფად მომხდარიყო ამ კანონპროექტის ამოქმედება და დამტკიცება. პირველ რიგში არის ის, რომ კორპორატიულ სექტორში ბოლო წლებში საკმაოდ მზარდი იყო ლევერეჯის მაჩვენებელი და მეორე მხრივ კი დაფინანსების კუთხით გამოწვევა არის მაგალითად კაპიტალი და რთულია კომპანიებისთვის, როგორც მცირე, ასევე მსხვილი ზომის კომპანიებისთვის კაპიტალის დაფინანსების მოძიება. ამიტომ ფონდების გარკვეული კატეგორია, როგორც არის მაგალითად კერძო კაპიტალის ფონდები, ვენჩურული კაპიტალი და კერძო კაპიტალი, არის ჩვენაირი ქვეყნებისთვის ძალიან საინტერესო მოდელი და ქმნის ახალ შესაძლებლობებს კომპანიებისთვის. გარდა ამისა, მათი მოდელი ასევე მოიცავს აქტივების მმართველის ჩართულობას კომპანიების განვითარებაში და სტრატეგიულ მიმართულებებში. ესეც ალბათ თავის მხრივ დადებითად აისახება ჯამურად პროდუქტიულობაზე და ეფექტიანობის ზრდაზე. და როგორც აღინიშნა, საპენსიოს გადასახედიდან და ზოგადად ინსტიტუციური ინვესტორების გადასახედიდანაც ძალიან დიდ როლს თამაშობს საინვესტიციო ფონდების მიმართულება, რადგან ის არის ძირითადი შუამავალი ინვესტორებსა და ემიტენტებს შორის და როდესაც მაგალითად საპენსიო სქემა ახორციელებს ინვესტირებას კორპორატიულ სექტორში, აქციებსა თუ ობლიგაციებში, როგორც წესი, ეს ხდება ფონდების მეშვეობით. აქედან გამომდინარე, ამ პროექტს ჰქონდა საკმაოდ მაღალი პრიორიტეტულობა მინიჭებული თავიდან. თვითონ კანონპროექტის მომზადებას, რაც შეეხება ამ პროცესში ჩართული იყო ბაზრის სხვადასხვა მონაწილე, როგორც ეროვნული ბანკის, ასევე მთავრობის წარმომადგენლები, ასევე საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები და კერძო სექტორის მონაწილეებიც ასევე. კანონპროექტი შემუშავდა ძირითადად ევროკავშირის ორი დირექტივის მოთხოვნების გათვალისწინებით, ეს არის UCITS-ის დირექტივა და ალტერნატიული საინვესტიციო ფონდების მმართველის დირექტივა და მინდა აღვნიშნო, რომ იმ ქვეყნებში ევროპაში, სადაც ყველაზე მეტად არის განვითარებული ფონდების საქმიანობა, ლუქსემბურგში და ირლანდიაში მაგალითად, სწორედ ეს დირექტივები მოქმედებს
ამიტომ ის მოთხოვნები და მოდელები, რაც განსაზღვრული არის საქართველოს კანონში, კარგად ნაცნობი უნდა იყოს როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ინვესტორებისთვის. თავარი გამოწვევა აქამდე თუ რატო არ ხდებოდა ფონდების განვითარება, ერთ-ერთი თავარი გამოწვევა იყო საგადასახადო ჩარჩოს არარსებობა, არ იყო დაბეგვრის რეჟიმი, რომელიც მორგებული იქნებოდა საინვესტიციო ფონდების საქმიანობაზე და ამ კანონის ფარგლებში მოხდა საგადასახადოში ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებების განხორციელება და განისაზღვრა ის დაბეგვრის რეჟიმი, რომელიც აწესრიგებს ფონდის შეხება ფონდის საქმიანობას და როგორც თვითონ კანონი, ასევე საგადასახადო კოდექსიც ეფუძნება ირლანდიის და ლუქსემბურგის გამოცდილებას. ამ მხრივ შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს საკმაოდ მაღალ კონკურენტულ უპირატესობას ანიჭებს რეგიონში მოღვაწე სხვა ქვეყნებთან შედარებით. შემიძლია რომ კანონთან დაკავშირებით კანონის ძირითადი საკითხებით მოვიხილოთ სლაიდების საფუძველზე, შეგვიძლია ეს შემდგომი დისკუსიის ფარგლებში გავაგრძელოთ, როგორც შენიტყვი გიგა. მე მგონი მიმოვიხილოთ ძირითადი საკითხები, სავარაუდოდ და კითხვები ესე უფრო კარგად დაგროვდება აქედან გამომდინარე. ბატონო, ეხლა გავაშიარებ მაშინ ჩემს სლაიდებს. თუ ჩანს სლაიდები რა გავაკეთე? ჩანს ეხა მგონი full screen-ი რომ იცეთ? კი, აი მშვენიერია. ეს არის ამ სლაიდზე გამოსახული არის ძირითადი ბიზნეს მოდელი. თუ როგორ მუშაობს ფონდი და რა პრინციპით არის გაწერილი ჩვენს საკანონმდებლო ჩარჩოში. სანამ დავიწყებ მიმოხილვას, მინდა აღნიშნო, რომ ფონდების მიმართულების განვითარებისთვის საჭირო არის დაკავშირებული სერვისების ფუნქციების განვითარებაც. ეს არის აქტივების მართვის ფუნქცია და სპეციალიზებული დეპოზიტარის ფუნქცია, რომელიც ფაქტურად ისინი განსაზღვრავენ ფონდის საქმიანობას. ამ მხრივაც საკმაოდ ბევრი ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი ბაზრის მონაწილეებისთვის. ეხლა რაც შეეხება მოდელს, კანონის მიხედვით საინვესტიციო ფონდი შესაძლოა დაფუძნდეს როგორც საინვესტიციო კომპანია ან ერთობლივი ფონდი, რომელიც შემდეგ უკვე წინასწარ განსაზღვრული საინვესტიციო პოლიტიკის საფუძველზე მოახდენს საცალო თუ ინსტიტუციური ინვესტორებისგან სახსრების მოზიდვას და ამ პოლიტიკის ფარგლებში მის ინვესტირებას საინვესტიციო აქტივებში. და შემდგომ უკვე წინასწარ განსაზღვრული წესის მიხედვით მოხდება საინვესტიციო ფონდის მიერ გამომუშავებული მოგების კვლავ ინვესტორებზე განაწილება. ამ პროცესში აქტივების მმართველის შემოსავლის მთავარი წყარო არის ის საკომისიოები მომსახურებისთვის, რასაც ის ახორციელებს ფონდების საქმიანობაში. ცალკე მინდა გამაყო სპეციალიზებული დეპოზიტარის როლი, როგორც წესი ეს არის კომერციული ბანკი, თუ შევხედოთ სხვა ქვეყნების მაგალითებს. მას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია ფონდის საქმიანობაში, რადგან მას აკისრია ფონდის საქმიანობის მონიტორინგი. მაგალითად, დეპოზიტარმა უნდა რეგულარულად ამოწმოს ფონდის ფულადი ნაკადები, ასევე მისი აქტივების და პორტფოლიოს შესაბამისობა საინვესტიციო პოლიტიკით დადგენილ მოთხოვნებთან და სხვა მნიშვნელოვანი ფუნქციები. შინაარსით რო ვთქვათ, სპეციალიზებული დეპოზიტარი არის მნიშვნელოვანი რგოლი, რომელიც საინვესტიციო ფონდის საქმიანობასთან დაკავშირებით საოპერაციო რისკების მინიმიზაციას უზრუნველყოფს. რაც შეეხება თვითონ ფონდის მოდელს, კანონით ორი ძირითადი კატეგორიის ფონდის საქმიანობა რეგულირდება. ეს არის ავტორიზებული ფონდი და რეგისტრირებული ფონდი. ავტორიზებული ფონდი ნიშნავს ისეთ ფონდს, რომელსაც შეუძლია განუსაზღვრელი რაოდენობის გაუთვითცნობიერებელი ინვესტორებისთვის ერთეულების შეთავაზება და ამ მხრივ ავტორიზებული ფონდი შესაძლოა დაფუძნდეს როგორც მიმოქცევადი ფასიანი კალდების საინვესტიციო ფონდი, ანუ ეგრეთ წოდებული UCITS, ან როგორც გაუთვითცნობიერებელი საცალო ინვესტორების ფონდი.
ამ ორ ტიპის ფონდ შორის განსხვავება არის ის, რომ UCITS-ის ტიპის ფონდისთვის უკვე კანონშივე და რეგულაციების დონეზეც არის წინასწარ განსაზღვრული საინვესტიციო საქმიანობასთან დაკავშირებული შეზღუდვები, მათ შორის ის აქტივები, რაშიც შეუძლია ფონდს გააკეთოს ინვესტირება. UCITS-ის ტიპის ფონდის მოთხოვნები შემოტანილი იქნა კანონში, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა ევროკავშირთან ასოცირების ფარგლებში აღებული ვალდებულება, რომ მოვახდენდით UCITS-ის დირექტივასთან დაახლოებას და აი ამ ვალდებულების შესრულების ფარგლებში განისაზღვრა ცალკე UCITS-ის საქმიანობის მარეგულირებელი ჩარჩო. რაც შეეხება გაუთვითცნობიერებელ საცალო ინვესტორების ფონდს, ასეთი ტიპის ფონდი უფრო შედარებით თავისუფალია, რომ თავად განსაზღვროს საინვესტიციო პოლიტიკა, თუმცა რა თქმა უნდა გაითვალისწინოს სხვადასხვა რისკის ფაქტორები და შესაბამისად ასახოს საინვესტიციო შეზღუდვებსა თუ ლიმიტებში. რეგისტრირებული ფონდი ეს არის ესეთი ტიპის ფონდი, რომელიც განკუთვნილი არის არაგაუთვითცნობიერებელი ინვესტორისთვის. აი ამ კატეგორიაში ვარდება უფრო კერძო კაპიტალის ტიპის ფონდები, ვენჩურული კაპიტალები. მათი საქმიანობის კუთხით, რა თქმა უნდა, ნაკლები მოთხოვნა არის როგორც გამჭვირვალობის, ასევე საინვესტიციო პოლიტიკასთან დაკავშირებული მოთხოვნების თვალსაზრისით და უფრო მეტი მოქნილობა აქვს ასეთი ტიპის ფონდს. ერთი-ორი სიტყვით აღვნიშნავ სამართლებრივ ფორმებსაც. საინვესტიციო ფონდი შესაძლოა არსებობდეს როგორც კომპანია, როგორც ერთობლივი ფონდი, თუ კი მას აქვს ერთობლივი ფონდის სახე, მაშინ ასეთ შემთხვევაში ფონდს უნდა ყავდეს აქტივების მმართველი, რომელიც ახორციელებს რეალურად ფონდის აქტივების მართვას და ძირითად საქმიანობას. რაც შეეხება იურიდიულ სტატუსს, ავტორიზებული ფონდები შესაძლოა არსებობდნენ როგორც მხოლოდ სააქციო საზოგადოებები, რეგისტრირებული ფონდისთვის დასაშვები არის სხვა იურიდიული ფორმებიც, მაგალითად შპს, კომოდიტური საზოგადოება. ფონდის ტიპებიც ასევე განსხვავდება კატეგორიების მიხედვით. UCITS-ის შემთხვევაში მაგალითად ფონდი შესაძლოა არსებობდეს როგორც ღია. ღია ფონდი ნიშნავს იმას, რომ ფონდის ერთეულის მფლობელს შეუძლია ნებისმიერ დროს მოსთხოვოს ფონდს მისი ერთეულის გამოსყიდვა. და ფონდს აქვს ვალდებულება, რომ ნებისმიერ დროს დააკმაყოფილოს ინვესტორის მოთხოვნა. გაუთვითცნობიერებელი საცალო ფონდის შემთხვევაში ეს ფონდის ტიპი შეიძლება იყოს როგორც ღია, ასევე დახურული და ინტერვალური. დახურული ნიშნავს, რომ ფონდს არ გააჩნია ვალდებულება, რომ გამოისყიდოს ერთეული და ინტერვალური გარკვეული წინასწარ განსაზღვრული სიხშირით იქნება შესაძლებელი ამ მოთხოვნის დაკმაყოფილება. რეგისტრირებულ ფონდზე ნაკლებად არსებობს შეზღუდვები. რაც შეეხება სპეციალიზებულ დეპოზიტარს, მხოლოდ ავტორიზებული ფონდისთვის იქნება სავალდებულო სპეციალიზებული დეპოზიტარის არსებობა, რომელიც ხელშეკრულების საფუძველზე შეასრულებს ამ როლს კონკრეტული ფონდისთვის. მინიმალური კაპიტალის კუთხით ავტორიზებული ფონდის მინიმალური კაპიტალის მოთხოვნა იქნება 300,000 ლარი, რეგისტრირებულ ფონდს მსგავსი მოთხოვნა არ გააჩნია და ბოლო ორი საკითხიც არის მნიშვნელოვანი, საინვესტიციო პოლიტიკის შეზღუდვები და გამჭვირვალობის მოთხოვნები, როგორც უკვე აღვნიშნე, საინვესტიციო პოლიტიკის შეზღუდვების კუთხით UCITS აქვს ის შეზღუდვები, რაც ევროკავშირის დირექტივით არის განსაზღვრული, ხოლო გაუთვითცნობიერებელი ინვესტორის ფონდისთვის უფრო ნაკლებად არის დარეგულირებული კონკრეტული შეზღუდვები საკანონმდებლო ჩარჩოში. გამჭვირვალობის თვალსაზრისით, რადგან ავტორიზებული ფონდი გათვლილია ის საცალო ბაზრისთვის, ამიტომ მათ აქვს რა თქმა უნდა ბევრად მეტი მოთხოვნა გამჭვირვალობასთან დაკავშირებით, მათ უნდა უზრუნველყონ რომ სადამფუძნებლო დოკუმენტში თუ პროსპექტში საკმაოდ ვრცლად იყოს ასახული ფონდის ერთეულებთან დაკავშირებული უფლებები, საინვესტიციო პოლიტიკა, ასევე რეგულარულად წარადგინონ წლიური თუ ნახევარწლიური ანგარიშები და ინვესტორებისთვის განკუთვნილი საკონცო ინფორმაცია, რომელიც არის მოკლე შემაჯამებელი ინფორმაცია ფონდის საქმიანობის შესახებ. რეგისტრირებულ ფონდის შემთხვევაში მსგავსი ტიპის მოთხოვნები არ არსებობს, მას მხოლოდ მინიმალური მოთხოვნა გააჩნია, რომ მარეგულირებელ ორგანოსთან მოახდინოს გაუთვითცნობიერებულ ინვესტორთა რაოდენობის შესახებ ინფორმაციის მიწოდება და ჯამურად აქტივების შესახებ ინფორმაციის მიწოდება. ეს არის ის ძირითადი საკითხები, რაც არის უკვე დეტალურად გაწერილი კანონში. არის სხვა საკითხებიც, მაგალითად ფონდის შერწყმის საკითხები, სხვადასხვა სტრუქტურის ფონდები.
დეტალურად არის განსაზღვრული, თუმცა სალომე აქ გითხავთ, ბოდიში შეგაწყვეტნეთ, ბარემ რადგან ამ სლაიდზე ვართ, აქტივების მმართველის პუნქტზე მითხრა ცოტა უფრო ჩავშალოთ თუ შეგიძლიათ, რომ მაგალითად ლიცენზირებული აქტივების მმართველი კომპანიის ვალდებულება აქვს ავტორიზებულს, როგორც მივხვდი, და რეგისტრირებული შემთხვევაში უნდა იყოს რეგისტრირებული ან ლიცენზირებული. კი ბატონო, აქტივების მმართველი არის ლიცენზირებადი საქმიანობა კანონის მიხედვით. თუ კი ფონდი არის ავტორიზებული, ის ემსახურება საცალო ინვესტორებს, ასეთ შემთხვევაში აქტივების მმართველი უნდა იყოს ლიცენზირებული აქტივების მმართველი. მას გააჩნია გარკვეული მოთხოვნები, როგორც ორგანიზაციული მოწყობის კუთხით, ასევე სხვა მიმართულებების კუთხით. რეგისტრირებული ფონდის შემთხვევაში, თუ კი რეგისტრირებული ფონდი არის ერთობლივი ფონდი, მაგალითად, მისი აქტივების მმართველი უნდა იყოს რეგისტრირებული აქტივების მმართველი. შესაძლებელია, რომ ლიცენზირებული იყოს, რა თქმა უნდა, თუმცა ამის მოთხოვნა არ არსებობს. რეგისტრირებული აქტივების მმართველთა მიმართებაში მარეგულირებელი მოთხოვნები უფრო, რა თქმა უნდა, ნაკლებად მკაცრია, რადგან ასეთი ტიპის ფონდი არ სთავაზობს გაუთვისნობიერებულ ინვესტორებს თავიანთ სერვისებს, არ სთავაზობენ. ეს არის ძირითადი განსხვავება ლიცენზირებულ და რეგისტრირებულ აქტივების მმართველს შორის. ან ისევე როგორც ფონდის შემთხვევაში, აქტივების მმართველიც ან ლიცენზირებული იქნება, ან რეგისტრირებული. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. სალომე, თუ თქვენ პრეზენტაცია დაასრულეთ, მაშინ მე რამდენიმე კითხვას ერთი სლაიდიც დამრჩა, თუ შეიძლება. ძალიან მოკლე. გამოვაქვეყნეთ დეტალური გეგმა და ღონისძიებები, რაც დაკავშირებული არის სამართლებრივი აქტების განახლებასთან. როგორც უკვე გითხარით, ორივე კანონის ფარგლებში მნიშვნელოვნად შეიცვლება ფასიანი ქალდების მარეგულირებელი ჩარჩო და ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს პროცესი იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე და უზრუნველყოთ კერძო სექტორის აქტიური ჩართულობა, ამიტომ წინასწარ გამოვაქვეყნეთ სავარაუდო თარიღები, თუ როდის რომელი სამართლებრივი აქტის გამოცემა მოხდება და ასევე მითითებული გვაქვს ის სავარაუდო თარიღები, თუ როდის გეგმავთ კონკრეტული აქტის მიღებას. საინვესტიციო ფონდს რაც შეეხება, საინვესტიციო ფონდთან დაკავშირებული სამართლებრივი აქტების მიღების ვადა კანონით არის განსაზღვრული, ეს იქნება 22 სექტემბერი, რადგან გუშინ მოხდა კანონის საკანონმდებლო მაცნაზე გამოქვეყნება, ამიტომ ამ ორი თვის ვადაში მოხდება ძირითადი მარეგულირებელი ჩარჩოს სრული განახლება ფონდებთან დაკავშირებული. ძალიან დიდი მადლობა სალომა ესეთი ამომწურავი პრეზენტაციისთვის. მე რამდენიმე კითხვას დაგისვამთ, რაც ჩემთვის საინტერესოა და მე კითხვა-პასუხის ნაწილში უკვე ჩვენ მაყურებლების კითხვებსაც დავსვამ. პირველი და ალბათ ყველაზე დიდი გამოწვევა იქნება, მე ესე ვფიქრობ, და ინვესტორების მოზიდვა, ხო? მით უმეტეს, რომ ჩვენთან ქვეყანაში არსებობს ცუდი პრაქტიკა იმის თანხების მოზიდვის და განკარგვის. იყო რამდენიმე კომპანია, რომლებმაც მოკლედ არაკეთილ სინდისიერად ისარგებლეს ამ შესაძლებლობებს. ამიტომ საზოგადოებაში იმისთვის, რომ ნდობა არსებობდეს ესეთი ფონდების მიმართ, გარდა ინსტიტუციური ინვესტორებისა, რა თქმა უნდა, იარსებებენ ფონდები, რომლებსაც ფანდრაიზინგი უნდათ, რომ ქვეყანაშიც განახორციელონ, ხო? და თუნდაც წვრილი ინვესტორები ყავდეთ. აი თუ იგეგმება მარეგულირებლის მხრიდან, რეგულატორის მხრიდან რაიმე აქტივობები, რომელიც ამ სანდობას აამაღლებს, იმიტომ რომ ამის გარეშე ალბათ ძალიან გართულდება, თუნდაც შეიქმნას საინვესტიციო ფონდები და იყოს სამართლებრივად და საკანონმდებლო დონეზე ყველაფერი მოწესრიგებული, თუ არ იარსებებს ინვესტორი, ძალიან რთული იქნება ამის პრაქტიკაში გადმოტანა. რა თქმა უნდა, ის ცვლილებები, რაც იგეგმება უახლოეს პერიოდში, სწორედ ამ მიზნის მისაღწევად არის მიმართული, რომ მაქსიმალურად გაუმჯობესდეს საქართველოში ინვესტორთა ინტერესების დაცვის მექანიზმები და სამართლებრივი აქტები, რომელიც ფასიანი ქალდების კანონის ცვლილებებიდან გამომდინარეობს, ასევე დაკავშირებული არის საინვესტიციო ფონდის საქმიანობასთან და მთავარი მიზანი ჩვენი არის, რომ
მაქსიმალური გამჭვირვალობა და ინვესტორთა ინტერესების ეფექტიანი დაცვის მექანიზმები აღმოქმედოთ და თუ კი არსებობს გავაუმჯობესოთ. თავისთავად ეს არის თავარი ჩვენი ამოწანა. გასაგებია, მადლობა. სალომე, თქვენის ნებართვით ახლა გადავალ შემდეგ პანელისთან და თქვენთან ისევ დავბრუნდებით უკვე პასუხის ნაწილში. ნათია, მინდა რომ თქვენთან გადმოვიდე ახლა უკვე. თქვენ ბრძანდებით Gazelle Finance-ის წარმომადგენელი, საინვესტიციო დირექტორი და Gazelle Finance არის ერთ-ერთი ესეთი აქტიური და თვალსაჩინო მაგალითი საინვესტიციო ფონდის ჩვენ ქართულ ბაზარზე, ხო? იმიტომ რომ არა ვართ განადგურებული ზოგადად ესეთი ფონდების არსებობით. მინდა რომ თქვენც მოგვიყვეთ თქვენი ფონდის შესახებ ზოგადად, რას აკეთებს, რა არის პრიორიტეტები, რას აფინანსებს ზოგადად სეგმენტი როგორია და ასევე ისაუბროთ აი ამ საკანონმდებლო სიახლეზე, რომელზეც სალომე ისაუბრა და თქვენი კომენტარიც გააკეთოთ, რამდენად იქნება თქვენთვის რაიმეს შემცვლელი ეს ახალი კანონმდებლობა, როგორც ფონდის წარმომადგენლისთვის. დიდი მადლობა გიგა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას. მოკლედ მოვყვები Gazelle Finance-ის შესახებ. ფონდი ოპერირებს ორ ქვეყანაში, საქართველოში და სომხეთში. ჰაბი არის საქართველოში და იგეგმება ქვეყნების არეალის გაფართოება მომავალში, თუმცა ერთმნიშვნელოვნად გადაწყვეტილება მიღებულია, რომ ჰაბი იქნება კვლავ თბილისში და ფონდის გაფართოების შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში მეორე ფონდის არეალიც იქნება აუცილებლად საქართველო, იმიტომ რომ ის მოდელი, რაც Gazelle Finance აქვს დანერგილი, აღმოჩნდა წარმატებული და ფუნქციონირების 3 წელზე მეტი არის ამის დასტური. რაც შეეხება ჩვენს მოდელს, Gazelle Finance საქართველოში არის 2017 წლიდან უკვე ახორციელებს ინვესტიციებს, თუმცა რაღაც ეტაპზე fundraising-ის პერიოდში უკვე წელზე მეტი ხდებოდა ბაზრის შესწავლა, საკანონმდებლო ბაზის, იურიდიული ჩარჩოს და ასე შემდეგ. ამავე დროს ინვესტორებთან მოლაპარაკებები. დღესდღეობით Gazelle Finance ყავს 4 ინსტიტუციონალური ინვესტორი. ესენი არიან ამერიკული ოპიკი, ახლანდელი DFC, 2 ჰოლანდიური საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი, ერთი არის FMO და DGGF და ასევე ქართული საპარტნიორო ფონდი. Gazelle Finance ინვესტიციებს ახორციელებს მცირე და საშუალო ბიზნესში. და ალბათ თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოში ხა სხვა საინვესტიციო ფონდებიც ფუნქციონირებენ, თუმცა ფიქრობ, რომ ერთადერთი ვართ, თუ რაიმე ინფორმაცია არ გამორჩა, რომელიც ამ სექტორზე მოღვაწეობს. მოკლედ შევეხები, რატო არის ეს ასე რომ ვთქვათ, ცოტა რთული სამუშაო საინვესტიციო ფონდისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ახლა ჩვენ უფრო საინვესტიციო ფონდი ვართ, მაინც ვართ სადღაც ბანკსა და საინვესტიციო ფონდს შორის. ვიტყვი ახლა რატომ არის სპეციფიკა და მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორზე მუშაობა რთული. ტრადიციულად საინვესტიციო ფონდი აკეთებს უფრო რაოდენობაში მცირე ზომის პროექტებს, მაგრამ მოცულობაში დიდ. ეს არის ზოგადად საინვესტიციო ფონდის სპეციფიკა. თუმცა როცა შემოდიხარ მცირე და საშუალო სექტორზე, აქ გამორიცხულია, რომ ვთქვათ 4-5 პროექტი, როგორც არის ვთქვათ ტრადიციული საინვესტიციო ფონდის სპეციფიკა, რომელიც დიდ პროექტებზე მუშაობს, ამ მოდელით გაჭირდება მუშაობა. შესაბამისად, რაოდენობაში ჩვენ ვაკეთებთ იმაზე მეტ პროექტს, ვიდრე ტრადიციული საინვესტიციო ფონდი. ამიტომ ამ კუთხით, მაგრამ არა იმდენს, რამდენიც ვთქვათ შეიძლება დაამუშაოს ბანკმა იგივე რაოდენობის მუშახელით.
და საინვესტიციო ფონდთან მოიკვეთება იმაში, რომ შესწავლა due diligence-ი კეთდება უფრო დეტალურად, აქ ექცევა სხვადასხვა პარამეტრებს, ყურადღება, როგორც მოგეხსენება საინვესტიციო ფონდები უფრო ისკიან დაფინანსებაში შედიან, ყოველ შემთხვევაში Gazelle Finance-ისთვის ამოსავალი არ არის აქტივები და გირაო, როგორც ვთქვათ, თქვენ ახსენეთ ტრადიციული საბანკო დაფინანსებისთვის. შესაბამისად უფრო დეტალურად ხდება კომპანიის შესწავლა, უფრო დეტალურად ხდება თვითონ მეწარმის ხედვების შესწავლა, რამდენად მოდის ეს მე სინქრონში ვთქვათ ფონდის მიზნებთან და ამის შემდეგ ხდება გადაწყვეტილების მიღება და ინვესტიციის განხორციელების შემდეგაც საინვესტიციო ფონდი უფრო აქტიურად არის ჩართული კომპანიასთან, ვიდრე ეს ვთქვათ საბანკო დაფინანსების შემთხვევაში. ამიტომ რაც აღწერე, ეს ფაქტიურად ნიშნავს, რომ რაღაც არის ვალედური ტრადიციულ საინვესტიციო ფონდსა და საბანკოს შორის ის, რაც Gazelle Finance წარმოადგენს. ჩვენ გვაქვს ორი ტიპის კომერციული პროდუქტი. ეს არის სესხი და ასევე ვახორციელებთ კაპიტალში ინვესტიციას equity-ს სახით. შეიძლება ეს ორი პროდუქტი როგორც ცალ-ცალკე გავაკეთოთ, ასევე შეიძლება მოხდეს ამ ორი პროდუქტის სინქრონში გაკეთება და შესაბამისად ინვესტიციის განხორციელება კომპანიაში. გვაქვს ასევე მესამე არაკომერციული პროდუქტი, როგორიც არის ტექნიკური დახმარება, რომელიც წარმოდგენილია 0%-იანი სესხების ან გრანტების სახით. ტექნიკურ დახმარებაზე ვიტყვი ორ სიტყვას. ეს პროდუქტი მიეცემა მხოლოდ Gazelle Finance-ის პორტფოლიო კომპანიებს და ამ პროდუქტით ჩვენ ვეხმარებით კომპანიებს გახდნენ უფრო კარგები, დახვეწონ რაღაც მიმართულებები, რაც შეიძლება წარმოადგენდეს პრობლემას ან ხარვეზით იყოს კომპანიაში, რომ გაიზარდოს ფინანსური მაჩვენებლები, გაუმჯობესდეს და ასე შემდეგ. შესაბამისად, აღნიშნული თანხა, როგორც ყველა სხვა საფინანსო ინსტიტუტის ტექნიკური დახმარება, ხმარდება როგორც წესი ან მარკეტინგის, ან ფინანსური აღრიცხვის, ან სერტიფიცირების და ასე შემდეგ ამ მიმართულებების დაფინანსებას. რაც შეეხება თვითონ კომერციულ პროდუქტებს, როგორც სესხი და რაც ეხლა სესხით განსხვავდება ტრადიციული საბანკო სესხისგან, აქვს ორი კომპონენტიანი საფასო კომპონენტი, ესე რომ ვთქვათ, ფიქსირებული საპროცენტო განაკვეთი და ასევე თანამონაწილეობის მცირე პროცენტი კომპანიის გაყიდვებიდან, მაგრამ მთავარი განმასხვავებელი ტრადიციული საბანკო სესხისგან ვიტყოდი არის უფრო მოქნილობა, მოქნილი გრაფიკი და კომპანიის ფულად უწყისებზე მორგებული დაფარვის გრაფიკი. თქვენ არ ვართ შეზღუდული საშღავათო პერიოდის ხანგრძლივობაში, არ ვართ შეზღუდული, ვთქვათ, რაღაცა სტანდარტიზირებული გრაფიკის გაკეთებაში, ანუ როგორც მოითხოვს კომპანიის ფინანსური მაჩვენებლები, შეგვიძლია სესხის დაფარვის გრაფიკი მოვარგოთ ამას. რაც შეეხება ინვესტიციას, Gazelle Finance არასდროს არ არის majority shareholder, არასდროს არ მაქსიმალური ჩვენი სხვარი არის 59%. თუმცა ვცდილობთ, რომ ოქრო შუალედი იყოს 25-30%, 59 მაქსიმუმის შემთხვევაში. ინვესტიციის განხორციელების შემთხვევაში საინვესტიციო ფონდი არ ერთვება ყოველდღიურ საოპერაციო საქმიანობაში, თუმცა სტრატეგიულ დონეზე ყველა გადაწყვეტილება შეთანხმებული უნდა იყოს ფონდთან, როგორც ერთ-ერთ ინვესტორთან და ეს განსაზღვრულია ჩვენ შორის გაფორმებული ხელშეკრულებით.
რაც წარმოადგენს და რაც იყო ერთ-ერთი ასე რომ ვთქვათ პრობლემა არა მხოლოდ განსაკუთრებით მცირე და საშუალო სექტორისთვის ეს არის მეწარმეს და მფლობელს მისცე ის კომფორტი რომ შენ აუცილებლად გახვალ ამ კომპანიიდან კონკრეტულ ვადაში იმიტომ რომ ალბათ ნაწილობრივ კულტურის დამსახურებით არის რომ ცოტა მტკივნეულად აღიქვამენ მეწარმეები რაღაც უცხო სხეულის შემოსვლას მათ კომპანიაში როგორც ინვესტორის. შესაბამისად ჩვენი მოდელი ისეა გაწერილი, რომ ჩვენ კომპანიის ფლობელთან წინასწარ თანხმდებით გასვლის მექანიზმზე. მაქსიმალური ვადა რა პერიოდში იქნება ეს სესხი თუ კაპიტალში ინვესტიცია ფონდი დარჩება კომპანიაში არის 5 წელი და equity შემთხვევაში გაწერილია გასვლის მექანიზმი როგორც პერიოდულობა ასევე ფასი. შესაბამისად ჩვენ ეს კომფორტი შევქმნით მათ რომ ჩვენ აუცილებლად გავალთ მივცემთ პირველ რიგში მას საშუალებას გამოისყიდონ ჩვენი წილი და თუ ისინი ამას ვერ მოახერხებენ, მე ფონდი რა თქმა უნდა არის თავისუფალი, რომ თავისი წილი იპოვოს მესამე მხარე ამის შესაძლებლად. ეხლა რაც შეეხება სალომეს სიტყვაობას, რომელიც საკმაოდ ინფორმატიული იყო ჩემთვისაც, რა ჩვენთვის როგორც საინვესტიციო ფონდისთვის, რომელიც ასე რომ ვთქვათ, შემოვიდა ნელოთახში, როცა ეს ყველაფერი არაფერი არ არსებობდა, რაც ახლა იგეგმება, რა არის მომხიბვლელი? მომხიბვლელი არის პირველ რიგში ის, რომ თუ დავინახავთ ფასიანი გაყიდვების ბაზრის განვითარებას. იმიტომ რომ ამ ეტაპზე ამ ორი პროდუქტიდან რაც მე ვახსენე, სესხი და კაპიტალში ინვესტიცია სოფლიო მასშტაბითაც equity investment-ი ითვლება უფრო რისკიანად და შესაბამისად არის უფრო ძვირი, ამაში სიახლე არაფერი არ არის. თუმცა როცა საინვესტიციო ფონდი შემოდის ქვეყანაში, სადაც არ არის ფასიანი გაყიდვების ბაზარი განვითარებული, დღესდღეობით ჩვენ როცა ვაკეთებთ კომპანიაში კაპიტალში ინვესტიციას, გათვლას ვაკეთებთ იმაზე, რომ ჩვენს გასვლას კომპანიიდან exit-ს უზრუნველყოფს თვითონ კომპანია. და შესაბამისად კომპანიის cash flow-ზე დაყრდნობით არის ყველა ის ძირითადი გადაწყვეტილება მიღებული, თუ როგორ უნდა გავიდეს საინვესტიციო ფონდი. შესაბამისად გამომდინარე იქედან ეს საკმაოდ თქვენ დაბითახმებით, რომ არის საკმაოდ ისეთი შემზღუდავი მექანიზმი. ჩვენ რო ვიცოდეთ, რომ არის აქვს ფასიანი გაყიდვების ბაზარი, სადაც აი მე თავისუფლად ავიღებ და გავყიდით ჩემ წილს, იქნება ეს ვთქვათ, როცა დრომოსული გასვლა თუ ამ გადაწყვეტილებებში ვიქნებით უფრო თამამი და მასშტაბებით არ იქნება ისე მკაცრად შეზღუდული, როგორც ეხლა. მაგალითად, ჩვენ გვაქვს ინვესტორებიდან მოთხოვნა და სწორედ ფასიანი გაყიდვების არქონის გამო იყო ეს მოთხოვნა საქართველოში, რომ სრული პორტფელის მხოლოდ 30% შეგვიძლია გავაკეთოთ როგორც კაპიტალში ინვესტიცია, ანუ equity და 70 უნდა იყოს სესხი. თუ ჩვენ გვექნება საკანონმდებლობაზე, გვექნება განვითარებული ფასიანი გაყიდვების ბაზარი, რა თქმა უნდა, ეს პროპორცია უფრო იქნება თამამი და მოთხოვნაც საქართველოს რეალობაში სწორად აღნიშნა საუბარს არის უფრო კაპიტალზე, იმიტომ რომ ლიკვიდურობის პრობლემა არ აქვს, ბანკები არიან საკმაოდ განვითარებული, გვაქვს ყველანაირი ფინანსური პროდუქტი, რაც შეიძლება დასჭირდეს კომპანიას, თუმცა არის მაღალი ლევერიჯები, როგორც სრულ კომპანიებში, ასევე მცირე და საშუალო კომპანიებში და არის მოთხოვნა კაპიტალზე. ამიტომ დავაკავშირო ახლა ჩემი საუბარი მოსანებელთან ეს ამ კუთხით ალბათ ეს კარს გაუხსნის სხვა ანალოგიურ საინვესტიციო ფონდებს, რომ შემოვიდნენ საქართველოში და განახორციელონ აქ საქმიანობა. რაც შეეხება სექტორებს, ორი სიტყვით ამას ეთქოსები,
არაერთხელ მithქვამს, რომ როცა მუშაობ ისეთ პატარა ბაზარზე, როგორც საქართველოა და თან აფინანსებ მცირე და საშუალო სექტორს, რომელიც კიდევ ერთი პატარა ნაწილია ამ პატარა ბაზრის, აბსოლუტურად აზრს კარგავს კონკრეტულ სექტორებზე აქცენტის გაკეთება. შესაბამისად, Gazelle Finance არის აქტიურად მუშაობს ჩვენ ყველა სექტორზე, ღია ვართ ყველა სექტორისთვის. განსაკუთრებით აქცენტს ვაკეთებთ რეგიონებში კომპანიებზე, იმიტომ რომ საჭიროება მსგავსი ტიპის დაფინანსების არის უფრო რეგიონებზე, იმიტომ რომ უზრუნველყოფის ნაწილში მათ აიღონ ბანკისგან სესხი კიდევ უფრო პრობლემატურია, იმიტომ რომ უძრავქონებას თბილისის გარეთ აქვს ნაკლები ღირებულება ვიდრე თბილისში და შესაბამისად ეს კომპანიები მოკლებული არიან აიღონ ის დაფინანსება, რაც შეიძლება იყოს საჭირო მათი კომპანიის სწორი განვითარებისთვის. დღესდღეობით პორტფელის პროპორცია არის ესე 50-50-ზე თბილისი და რეგიონები, რაც თუ ჩავთვლით იმას, რომ GDP-ის გენერატორი უფრო მეტად არის თბილისი, ვფიქრობ, რომ კარგი პროპორციაა საქართველოს რეალობაში. სექტორებზე დავაკონკრეტებ, რა თქმა უნდა, ვინაიდან არის ჩვენი ინვესტორები, მსხვილი საინვესტიციო ინსტიტუტები, ჩვენ აკრძალული ყველა იმ სექტორის რაც გაწერილია აკრძალული სექტორების სიაში, რაც exclusion list-ი ქვია, ყველას მოგვეხსენება და ასევე ფონდი არაფინანსებს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და საცხოვრებელი სახლების მშენებლობას. დავაკონკრეტებ ამას, იმიტომ რომ სასტუმრო და სხვა მშენებლობა განვიხილავთ. მხოლოდ ეს ორი მიმართულება, რაზეც გაწერილი არა გვაქვს, რომ ამას არ დავაფინანსებთ, მაგრამ ინვესტორებთან ესე რომ ვთქვა, შეთანხმება იყო, რომ ამ მიმართულებით არ ექნებოდა პრიორიტეტი ჩვენს დაფინანსების. ორი სიტყვით ვიტყვი COVID-ის გავლენას, რაც ძალიან საინტერესოა. ძალიან პორტფელის დივერსიფიკაცია შეგვიწყო ხელი იმისთვის, დივერსიფიცირებულმა პორტფელმა შეგვიწყო ხელი, რომ ფონდი საკმაოდ ისეთი კარგად გაუმკლავდა ამ ფინანსურ შოკს და ჯერჯერობით მიუხედავად ყავს კომპანიები, რომლებსაც ძალიან კაცრად შეეხო ეს კრიზისი, ჯერჯერობით გვაქვს საკმაოდ ჯანმრთელი და კარგი პორტფელი. შესაბამისად, რაც თავში აღნიშნე, რომ კონკრეტულ სექტორებზე, როცა მცირე და საშუალო ბიზნესი ხარ წარმოდგენილი, კონკრეტულ სექტორებზე აქცენტის გაკეთება არ არის მართებული, ეს გაამყარა პრაქტიკამაც, რომ ზუსტად იმიტომ, რომ საკმაოდ დივერსიფიცირებული პორტფელი გვაქვს სექტორების მიხედვით, ამ ძლიერი შოკის წინაშე აღმოჩნდა ფონდი საკმაოდ რეზისტენტული და გამძლე. პრინციპში მოკლედ ეს არის რის თქმაც მინდოდა, შემდეგ როცა გადავალთ შეკითხვების ნაწილზე. მადლობა ნათია. აქვე უბრალოდ კითხავთ, სანამ გადავალ იმისთან, მაინტერესებს თუ არის მოთხოვნა თქვენს პროდუქტებზე და აი მე როგორც ვთქვათ ერთი რიგითი ბიზნესმენი, რომელიც ვეძებ დაფინანსებას და ბანკის კარი ჩემთვის დახურულია უკვე რაღაც მიზეზების გამო, რომ თუნდაც უკვე საკმაოდ დიდი მოცულობის ესხები მაქვს აღებული და ვეღარ იტან ჩემი ფინანსები უკვე ან უზრუნველყოფა არა მაქვს თუნდაც აქედან გამოვიდეთ ყველაზე მარტივი მიზეზი ეს არის ხოლმე. აი როგორ შეიძლება თქვენთან მოვიდე? აი ეს იმიტომ რომ ცნობადობა ამისი არის ძალიან დაბალი ბაზარზე და ბიზნესებმა ფიზიკურად არ იციან უბრალოდ ესეთი ალტერნატივის შესახებ, როგორც მაგალითად თქვენი ფონდია. იცით რა, ზოგადად საინვესტიციო ფონდის პროდუქტი არ არის ნიშური პროდუქტი, უმეტეს რაღაცა სპეციფიკით მუშაობს, ამიტომ არც დასავლურ ქვეყნებში, სადაც ეს
კარგად განვითარებულია, ამისი ესე ფართო რეკლამირება და ესე მასებზე მიტანა არ ხდება. აი მას გულისხმობთ. ხო, მოთხოვნას რაც შეეხება დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ფონდის დაწყების დღიდან ჩვენ არ დაგვისვენია, მოთხოვნა არის იმაზე მეტი, ვიდრე გვაქვს შესაძლებლობა დაკმაყოფილების. რაც შეეხება და თან ეს ხდება იმ პირობებში, რომ ჩვენი რესურსი არის საკმაოდ ძვირი. ბევრად ძვირი, ვიდრე შესაბამისი საბანკო დაფინანსება. ამას აქვს უამრავი მიზეზი. პირველი არის ის, რომ უფრო რისკიან პროექტებში შევდივართ. თქვენს ახსენეთ ეხლა, რომ ფონდთან მიდის კომპანია იმ შემთხვევაში, თუ უფრო იაფ რესურსზე არ აქვს წვდომა, ხო? ან არ აქვს შესაბამისი უზრუნველყოფა. ჩვენ არ უყურებთ კომპანიას, ანუ გადაწყვეტილებას კომპანიას დავაფინანსოთ თუ არა, არ ვიღებთ იმის და მიხედვით, თუ რა გირაოა მის უკან. საერთოდ არ უყურებთ გირაოს. ანუ გადაწყვეტილება 100%-ით არის დამოკიდებული დავრწმუნდეთ, რომ პროექტი გაამართლებს და ფინანსურად იქნება მომგებიანი, შეძლებს ჩვენს მომსახურებას, შეძლებს სხვა ფინანსური ინსტიტუტების მომსახურებას, თუ ხშირ შემთხვევაში ერთი არ არის ხოლმე, როგორც პარტნიორი, როგორც აქციონერი ესე უდგებით ამ თემას, ვიდრე როგორც კრედიტორი. დიახ, შესაბამისად, როცა თანხას გასცემ და მის თუ ყველაფერი ისე არ წავიდა, შენ რჩები ფაქტიურად ნაწილობრივ არსებული გირაოს ან საერთოდ გირაოს გარეშე ხარ, როცა ვთქვათ, კაპიტალში ინვესტიციას აკეთებ, ხო, იქ მხოლოდ შენი გირაო შეიძლება იყოს აქციები კომპანიის, რომელსაც თუ პრობლემები შეექმნა კომპანიას, ღირებულებაც არ იქნება. ხო, ფაქტიურად ეს არის ზუსტად საინვესტიციო ფონდის სპეციფიკა, რომ ის არ არის asset based financing, ანუ აქტივების მიხედვით არ იღებს გადაწყვეტილებას, იღებს cash flows და ფულის მიხედვით. ხო, ანუ კომპანია რას გამოიმუშავებს, როგორ განვითარდება, რა მოგებას დაწერს. ეს არის მთავარი რისკ ფაქტორი, რის გამოც საინვესტიციო ფონდის რესურსი არის უფრო ძვირი, ვიდრე საბანკო რესურსი. მიუხედავად ამ სიძვირისა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მნიშვნელოვნად ძვირი ვართ ვიდრე ბანკები, მოთხოვნა არის მაღალი, იმიტომ რომ არის მეორე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც არის patient კაპიტალი, უფრო მოსვენებული კაპიტალი თუ რა ქვია მას ქართული ექვივალენტი ზუსტად არ ვიცი, ანუ ისეთი რესურსის არ ქონა, რომლის გადახდაც არ დაიწყება ხვალებე და კომპანიას ექნება შესაძლებლობა, იქნება ეს ცესხი თუ მით უმეტეს, როცა კაპიტალში ინვესტიციას აკეთებ, ეს ფული მოიხმაროს ხანგრძლივი ვადით და მერე დაიწყოს გადახდა. როგორც მოგეხსენებათ, ბანკებს საკმაოდ შეზღუდვა ამ კუთხით მაქსიმუმ წელიწადი შეიძლება გაუკეთოს საშეყავათო პერიოდი, ისიც როგორც წესი მხოლოდ თანხაზე და სრული საშეყავათოებით საკმაოდ ისეთია. ამიტომ მეორე კომპონენტი, რასაც საინვესტიციო ფონდების თავაზობენ ამ კომპანიებს, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა იმისა, რომ შეიძლება უკვე საკმაოდ ბევრი წესრიგი ფონდის აღება და კაპიტალში ინვესტიცია იყოს აუცილებელი, რომ ბალანსი იყოს ჯანმრთელი და არ იყოს ძალიან დალევერიჯებული კომპანია. მეორე არის ის, რომ მოთხოვნა აქვს აი ესეთ გრძელი საშეყავათო პერიოდის მქონე დაფინანსების რესურსზე, რომელსაც ასევე თავაზობს საინვესტიციო ფონდი. შესაბამისად, ვინაიდან სხვა ალტერნატივა არ არის, რომ იგივე პროდუქტი იაფად აიღოს ბაზარზე, მოთხოვნა არის მაღალი. მაგრამ სანაცვლოდ უკვე 5 წარმატებული პროექტი დავხურეთ, არის იმის შესაძლებლობა, რომ თუ ყველაფერი ისე წავიდა, როგორც იყო გათვალისწინებული, ეს კომპანიები რაღაც ეტაპზე, ვთქვათ, 1 წელი იქნება, წელიწად მხოლოდ 2 წელი, უკვე ახერხებენ, როგორც კი წელს წამოიდგამენ ამ შენი კაპიტალით, აიღონ უკვე იაფიანი რესურსი, იქნება ეს ბანკის
აისა და მოახდინონ შენი დაფარვა ამ გზით. ისე რომ თქვა 5 წლის განმავლობაში არ დააწვეთ მხარზე ეს ძვირიანი რესურსი. შესაბამისად, დიახ, მოთხოვნა არის. ნათია, დიდი მადლობა. კითხვა იყო აი ჩატში მოწერილი, რატომ უნდა მოვიდეს ბიზნესის საინვესტიციო ფონდთან და არა ბანკთან და თქვენ ძალიან ამომწურავად უკვე უპასუხეთ ამ კითხვას და ძალიან პრაქტიკული იყო რაც თავარია ეს ყველაფერი, რაც თქვენ ახლა ისაუბრეთ და ძალიან დიდი მადლობა. ამკიდან გამოიარეთ ჩემთან. გასაგებია. მადლობა. ნინი, თქვენ მოგმართავთ ახლა, თქვენ ხართ გალთანთაგარდის წარმომადგენელი, გალთანთაგარდი ცნობილი კომპანია უკვე ბაზარზე, თუმცა მიუხედავად ამისა, ბევრისთვის არის უცნობი, რას აკეთებს ეს კომპანია. და სხვა შორის ისეთი ადამიანებისთვისაც, რომლებიც ასე თუ ისე მაინც ახლოს არიან საფინანსო სექტორთან და სფეროსთან. ამაზე ვისაუბროთ, ანალოგიური კითხვა მე თორნიკესთანაც მექნება და ანალოგიურად როგორც ნათიასთან მქონდა კითხვა, თქვენთანაც მექნება ეს ახალი კანონმდებლობა საინვესტიციო ფონდებთან დაკავშირებით. თქვენი პერსპექტივიდან როგორც ჩანს, მით უმეტეს რომ მე ვიცი რომ ჩართული იყო გალთანთაგარდი კონსულტაციებში, როცა ხდებოდა რაც ამ კანონმდებლობის დახვეწა და საინტერესო იქნება თქვენი აზრი ამ ყველაფერზე. გიგა დიდი მადლობა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას. ძალიან მოგეთ შევეცდები რომ ვისაუბროთ გალთანთაგარდის შესახებ. ხოდი ეპიზოდი ისმის შემთხვევაში ძალიან უბრალდება. კარგით ისმის კი. ცოტა შევეცდები, მაგრამ მოკლედ ვიტყვი გალთანთაგარდის შესახებ, ჩვენ ვართ საინვესტიციო ბანკი და მომხმარებელს თავაზობ საინვესტიციო ბანკის მომსახურებების აბსოლუტურად სრულ სპექტრს. დავიწყებ იქიდან რომ გვაქვს ბაზარზე ვართ დაახლოებით 21 წელია რეალურად ვართ დავიწყებ საქმიანობა როგორც საბროკერო სახმა დღესაც ეს მიმართულება ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება არის საბროკერო დეპარტამენტი ემსახურება როგორც კორპორაციულ ასევე ინდივიდუალურ კლიენტებს და მათ შეხებასაც სხვადასხვა პასუხისმგებლობით ვაჭრობისთვის მათ შეუძლიათ როგორც გამეტანა ნინი ბოდიში შეგაწყვეტინებთ ძალიან საინტერესო რაღაცებს ამბობთ და კარგად არის მის და მენანება რომ არ დაიკარგოს ეს თქვენი ხმა. უკეთესად აღარ კურსასმენის გარეშე ვცდი იქნებ უკეთესად. ეხა უკეთესად. მე მგონი უკეთესი უნდა იყოს ეს. ალბათ. კი, ბოდიში გიხდით ამ ტექნიკური ხარჯზე გავაგზავნებ. საბროკერო მიმართულებაზე გიყვებოდით, რომელიც ჩვენი კომპანიის ეს პრიორიტეტული მიმართულება არის. საბროკერო ჩვენ საბროკერო მიმართულების კლიენტებს შეუძლიათ ვაჭრობა სხვადასხვა ფასიანი ხალხებით. ყავს საკმაოდ ფართო სპექტრი ინვესტორების, ესენი არიან ინვესტორები, როგორც ინსტიტუციური ინვესტორები, ასევე კომპანიები და ინდივიდუალური პირები. გარდა ამისა, გვაქვს საკმაოდ კარგად განვითარებული კვლევების დეპარტამენტი, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი გალთანთაგარდს ალბათ დამოკიდებით იცნობს. ჩვენ ვფარავთ როგორც საქართველოს, ასევე რეგიონის მაკროეკონომიკას და ასევე საკმაოდ ინტენსიურად ვცდილობთ გავხმაუროთ საქართველოს ეკონომიკის ისეთი ძირითადი სექტორები და მივდივართ განახლებული ინფორმაცია და ანალიზი შევთავაზოთ ხოლმე მომხმარებელს და მესამე მიმართულება, რომელშიც მე უშუალოდ მოვაწევ, ეს არის საინვესტიციო ბანკინგის მიმართულება. აქაც ამ ნაწილს ყოფთ ნაწილად, სწორედ სამად. პირველი არის კაპიტალის ბაზრების მიმართულება. აქ ძირითადად კომპანიებს ვეხმარებით, რომ სწორედ კაპიტალი მოიზიდონ სხვა ალტერნატიული რესურსებიდან, ვიდრე არის თქვა ტრადიციული საბანკო დაფინანსება. ამ ნაწილზე კიდევ უფრო დეტალურად შევჩერდები და გესაუბრებით. მანამდე მოკლედ ვიტყვი, რომ ასევე გვაქვს საკონსულტაციო მიმართულება, სადაც კომპანიებს კონსულტაციებს უწევთ, ყველა სპექტრში, ყველაზე მსხვილი მიმართულება აქ არის მაგალითად ხიდმოგაბების ტრანზაქციებში საკონსულტაციო მომსახურება, რეიტინგის კომპანიებთან საკონსულტაციო მომხმარება, ასევე გვაქვს კომპანიის შეფასების მომსახურება და ასე შემდეგ და ასევე გვაქვს მიზანი დაფინანსება, რომელსაც პირდაპირ ინვესტიციას პირდაპირ ვაკეთებთ
როგორც გალტენფაგარდი. მიზანი პროდუქტი არის აი დაახლოებით ალბათ რასაც ნათია აღწერდა, იმასთან ძალიან მიახლოებული პროდუქტია. ეს არის სესისა და კერძო კაპიტალს შორის ინსტრუმენტი, რომელიც ამ შესაძლებლობებით უფრო ძვირია, თუმცა კაპიტალზეც მეორე თვეები და ამ მართლებითაც ვცდილობთ, რომ საკმაოდ აქტიურად ვიყოთ ბაზარზე წარმოადგენლები. მე უფრო მეტად შევჩერდები კაპიტალის ბაზრის ინსტრუმენტებზე და ობლიგაციებზე. თქვენ ახსენეთ, რომ ეს ტრადიციული საბანკო მიმართულება არის ერთ-ერთი ისეთი წყარო, რომელსაც დღეს ქართული კომპანიები ყველაზე აქტიურად იყენებენ და სასურველია, რომ მათ უცნობია ასევე სხვა ალტერნატიული დაფინანსების წყაროებთან ჯერ კიდევ საკმაოდ განვითარებადი რჩება ბაზარი, თუმცა სტატისტიკას რო შევხედოთ, დაახლოებით პირველი ობლიგაციები, რაც საჯარო წესით გამოვიდა ბაზარზე, დასავლეთ შემისწრებით უცნები 2014 წელს იყო. ჯამში რომ რიცხვებში რო გადავიტანოთ ყველაფერი, დაახლოებით 47 მილიონი ლარის ობლიგაციების გამოშვება მოხდა ჯამში 2014 წელს. მაშინ, როდესაც 2019 წელს ეს რიცხვი უკვე გაზრდილი არის 260 მილიონ ლარამდე დაახლოებით. გალტენფაგარდის როლიც რო წამოვწიო ამ მთლიან ემისიებში, ძალიან დიდი სიამაყე შემიძლია თქვა, რომ ამ 260 მილიონი ლარის ემისიებიდან 200 მილიონი ლარის ემისიებში უშუალოდ გალტენფაგარდმა მიიღო მონაწილეობა. აქ საუბრობ მხოლოდ ადგილობრივი კორპორაციების მიერ გამოშვებულ ობლიგაციებზე, როგორც კერძო, ასევე საჯარო წესით. რაც შეეხება ახლა ფონდების ნაწილს, ეს ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება იყო, იქიდან გამომდინარე, რომ კაპიტალის ბაზრის ინსტრუმენტებთან ისეთი აქტიური შეხება ჰქონდა, ეხლა რაც დავასახელეთ. აქამდე ინვესტორები თუ პირდაპირ აკეთებდნენ რეალურად ინვესტიციას კონკრეტულ ფასიან ქაღალდებში, მაგალითისთვის მოვიყვან სალიზინგო კომპანიის ან ემბატადის მიერ გამოშვებულ ობლიგაციებში, ფონდის სტრუქტურა რეალურად საშუალებას მოგვცემს, რომ გავაერთიანოთ პირობითად ეს თავალფასიანი ქაღალდები ერთად და ამ დივერსიფიცირებულ პორტფელიოს მივცეთ ამ ინვესტორებს ინვესტირების საშუალება. რა თქმა უნდა, აქ უბრალოდ მინდა იმას გავაკეთებ, შენიშნოს, რომ ახლა ვსაუბრობ ერთი კონკრეტული ფონდის სახეობაზე, კოლეგებმა კიდე ისაუბრეს, რომ არსებობს კერძო კაპიტალის ფონდები, private equity ფონდებს რო ვეძახით და ჩვენი კაპიტალის და ასე შემდეგ. პირველი ალბათ ჩვენი გადმოსახედიდან და ჩვენი გადმოცდილებიდან და ვითხოვს საკმაოდ ინტენსიური შეხება ჩვენს ინვესტორებთან, უფრო პირველი ნაბიჯები ალბათ აქეთ მხარეს გადაიქმნება და პრაქტიკული кейსები ფონდების ნაწილში გვექნება ალბათ უფრო ეს fixed income security-ების ნაწილში, მოდიში ინგლისური ტერმინისთვის, ანუ ისეთი ფონდებში, რომლებიც პორტფელიოს შექმნიან სავალფასიანი ქაღალდებისგან და აქ გააკეთებინებენ ინვესტორებს ინვესტიციებს. აქ ამასაც იქიდან გამომდინარე ვამბობ, რომ გვყავს უკვე არსებული ინვესტორების ბაზა, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოელი ინვესტორები, რომლებისთვისაც ამ ტიპის რისკი უკვე დაცული არის და ამ ინვესტიციებს რეალურად ახორციელებენ. ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენ ამ მიმართულებით მუდმივად მუშაობთ. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში მსგავსი განმარტება არ არსებობდა დახვეწილი ფორმით, განსაკუთრებით მოსაბედასახადო ასპექტებით, რომ მოყვებოდა საკანონმდებლო ჩარჩოს იყო საკმაოდ მტკივნეული ნაწილი და ვცდილობთ, რომ რაღაცა სხვადასხვა მეთოდით შეგვიძლია ფონდის პროტოტიპი ან სხვა იურისდიქციაში გავსულიყავით. ის რომ საქართველოში წარმოგვეწია ეს ფონდების კანონი, ვფიქრობ, რომ ძალიან დაგვეხმარება ჩვენ ამ მიმართულებით წინსვლაში და ამისთვის ძალიან იმედობას გადავხდი კიდევ ერთხელ ევროპულს და ყველა ჩართულ ორგანიზაციას, მათ შორის იმისთვისაც, რომ ჩვენ ბაზრის მოთამაშეებს მოგვცეს საშუალება, რომ ძალიან აქტიურად ყოფილიყავით ჩართული ამ პროცესებში. მოკლედ შევხედი ასევე იმ ნაწილს, რომ ეს ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარება ძალიან პირდაპირ არის დაკავშირებული ესეთი ტიპის ინიციატივებთან. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ შეგვიძლია ამ ფონდების მეშვეობით ინვესტორებს შევთავაზოთ განსხვავებული უკვე დივერსიფიცირებული პროდუქტები და დივერსიფიცირებული რისკები, ხო? ანუ რეალურად მათი მხრიდან ზრდის მოთხოვნას ასეთ ქაღალდებზე. იქიდან გამომდინარე, რომ მოთხოვნა გაიზრდება ბაზარზე, ხო, ესეთ ქაღალდებზე.
თავისთავად წამოვა მიწოდების ნაწილი. მიწოდებასაც რო შევეხო, ბაზარზე აი სტატისტიკა ერთია რაც გითხარით და მეორეა რომ დღემდე რეალურად თვითონ კომპანიებს არც ჰქონდათ რეალურად ინფორმაცია ასეთი ალტერნატიული წყაროების დაფინანსების არსებობის შესახებ და ასევე ძალიან დიდი სიხარულით მინდა რომ აღვნიშნო რომ ამ მხრივაც დაინტერესება ბევრად უფრო მაღალია და ინფორმირებულობის დონე ამაში ძალიან დიდი წვლილი მიწვევს როგორც ჩვენ გავხდით ასევე ჩემი კოლეგა მარი TBC Capital-დან მათი დამსახურებაც არის ჩვენ კომპანიებთან ძალიან აქტიურად დავდივართ და ამ ასპექტში პრეზენტაციებს ვატარებ და ვცდილობთ რომ შევთავაზოთ რომ ამ მიმართულებითაც განხილვა ხოლმე კაპიტალის მოძიება. ძალიან საინტერესო არის როგორც აღნიშნეთ ჩვენთვის ეს ფონდების კანონი, ასევე ვფიქრობ რომ ძალიან დიდი დადებით კონტექსტში შეიძლება ვახსენოთ ისიც რომ ევრო დირექტივებთან შესაბამისობაში არის მოსული და რეალურად საკმაოდ მაღალი სტანდარტი გვაქვს რეგულირების, თუმცა ეს ბუნებრივად აჩენს ჩვენთვის საკმაოდ მნიშვნელოვან გამოწვევებს. გამოწვევებს იმ ნაწილში, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ბაზარზე რეალურად დღეს ადგილობრივად არ არსებობს ესეთი გამოცდილება, საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოწვევა ის არის იმისათვის რომ ვიხმარო, რომ დავაკმაყოფილოთ პირველივე ეტაპზე ის მოთხოვნები, რასაც რეგულატორი ჩვენ მიწესებს. აღნიშნავდი, როგორც მაგალითად სპეციალური დეპოზიტარის მიმართ გავრცელებულ მოთხოვნებს და დღეს მაგალითად ალტერნატივაა რომ გადავწყვეტოთ ფონდის გაკეთება, არ არსებობს ბაზარზე ისეთი სპეციალიზირებული დეპოზიტარი, რომელსაც შესაბამისად გამართული ინფრასტრუქტურა იქნება, რომ მომსახუროს და ამაზე ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ და ძალიან იმედი ვართ, რომ მალე ეს გამოწვევა იქნება და ასევე ერთ-ერთი ყველაზე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩვენთვის ის არის, რომ ამ კანონმდებლობის ფარგლებში მაგალითად გალტენის თაგარც ვერ ანუ განვითარებული ფონდს დაარსებს ამ ფონდის აქტივების მმართველის ფუნქციას ვერ გაწევს. ამას თავისი ობიექტური ფაქტორები მოყვება, თავის მხრივ გარკვეული ინტერესთა კონფლიქტები არსებობს და კარგად მისმენებითა და რატომაც არის ამ კანონმდებლობაში აღნიშნული რეგულაციები გატარებული, თუმცა პირველ ეტაპზე ეს ხელაბარიერის საკმაოდ დიდ ბარიერს არის ჩვენთვის იმისთვის, რომ ესეთი სწრაფად დავიწყოთ ამ მხრივ წინსვლა და პირობითად მაშინ როდესაც 22 სექტემბრიდან ხო კანონმდებლობაში შევა ეს ყველაფერი უკვე მოწესრიგებული იქონდეს და ფონდის დავარსო და ცალკე შექმნილი ესეთი აქტივობის მმართველი, რომელსაც თანაკვეთა გალტენთაგართან პირობითად არ ექნება. ეს ერთი მომენტი არის, რომ ჩვენი მხრივ ტექნიკურად ეს საკითხები დასალაგებელი და გასამართლიანი და ეს არის ჩვენი გამოწვევა, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან საინტერესო კითხვა დასვით თქვენ, რომ ინვესტორების მხრიდანვე ნდობა რამდენად არსებობს, რომ მან ესეთ ფონდებში შემოვიდნენ ხო და რეალურად ინვესტიციები გააკეთონ. ამ ნაწილში ვფიქრობ, რომ ჩვენ გალტენთაგართან საკმაოდ მნიშვნელოვანი ნდობა გვაქვს ინვესტორებისგან მოპოვებული, როგორც გითხარით, მაგალითად 2019 წელს 200 მილიონი ლარის ობლიგაციები გვაქვს განთავსებული ჯამში, აქ იგულისხმება როგორც დოლარის ემისიები, ასევე ლარის ემისიები, სადაც მონაწილეობა მიღებული აქვს მოგატყუებს დაახლოებით 300-400-ზე მეტ ინვესტორს. ეს ნიშნავს ჩვენთვის იმას, რომ გარკვეული ნდობა ქართული ბაზრის მიმართ, ამ აქტივობის მიმართ და გალტენთაგარის მიმართ არსებობს, თუმცა კიდევ სხვა ტიპის ნდობა არის გავრცელებული დაკავშირებით, როდესაც აქტიურ მართლს ვაკეთებ და ეს ინვესტიციო პოლიტიკის რისკები არის ცალკე. მაგრამ ვფიქრობთ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი ის მოთამაშე და ალბათ იგივე საქმე ექნება TBC Capital-საც, რომელსაც ინვესტორებთან პირდაპირ შეხება გვაქვს და თანაც ეს ნდობა გარკვეულწილად უფრო მოპოვებული გვაქვს, ალბათ ვიღაცა ამ კუთხით თუ გააკეთებს საქართველოში ერთ-ერთი პირველ ფონდს, უნდა ვიყოთ ჩვენი ტიპის კომპანიები, ხო? ანუ ალტერნატივაა, TBC Capital და ასე შემდეგ. ძალიან ბაზრის მოთამაშეები და ჩვენ თუ არ გვექნება თქვა საშუალება, რომ ჩვენ ვიყოთ აქტივობის მმართველები, ხო? ანუ რეალურ ბარიერს აჩენს, როგორც ჩვენთვის, რომ ესეთ ფონდი დავარსოთ და ასევე იმისთვის, რომ ეს ფონდი წარმატებით მართოთ, გულისხმობ იმას, რომ ადეკვატური კაპიტალი მოვიზიდოთ ინვესტორებისგან და ესე გავაგრძელოთ ოპერირება. რეალურად ეს იყო და ეს რაც ამ ნაწილში შემეძლო, რომ მოკლედ მე თქვა, მეტ დროს აღარ გაგახსოვს, თუ რამე კითხვები გაქვთ, ძალიან დიდი სიამოვნებით გისმენთ. ნინი,
პირიქით, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოდ ისაუბრეთ, ძალიან საინტერესოდ განმარტეთ ეს ყველაფერი. თქვენ შეეხეთ კაპიტალის ბაზრის ინსტრუმენტებს და იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი ძირითადი თემა დღეს არის საინვესტიციო ფონდი, ჩემი სურვილია მაქვს მოვაზრებული, რომ ამაზე ცალკე ვებინარი გავაკეთოთ და აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და თქვენ გთხოვთ მონაწილეებს, რომ იქაც მიიღოთ მონაწილეობა, იმიტომ რომ თქვენთვის პირდაპირ თემატური არის ეს საკითხი და იქ აუდიტორიაც შესაბამისად სპეციფიურია და უფრო მეტად ჩავშლით ამ თემებს, რასაც თქვენ ახლა მოკლედ შეეხეთ. თორნიკესთან გადავალ, მადლობა კიდევ ერთხელ მინი. თორნიკე არ ვიქნები ორიგინალური არც ამ შემთხვევაში და თქვენთანაც მინდა დავიწყოთ ამით, რომ გითხრათ ორი სიტყვა თქვენი ორგანიზაციის შესახებ და ანალოგიურად კანონმდებლობაზე ვისაუბროთ. შემდეგ გადავიდეთ უკვე კითხვა-პასუხის რეჟიმში. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგვეცეთ საშუალება, რომ გამოვიხილოთ საინვესტიციო ფონდების კანონი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში კაპიტალის ბაზრების განვითარებისთვის. და დიდი მადლობა ეროვნულ ბანკს და სხვა ჩართულ ორგანიზაციებს ამ კანონის მიღებისათვის. რაც შეეხება TBC Capital-ს. TBC Capital-ი არის საინვესტიციო ბანკი, რომელიც ბაზარზე არის 1999 წლიდან. ჩვენი სერვისები იყოფა სამი მიმართულებად. ეს არის პირველი კვლევების სერვისები და ალბათ დარწმუნებული ვარ, ძალიან ხშირად ხდება ჩვენ მიერ გამოქვეყნებული კვლევები, როგორც მაკროკვლევები, ასევე სექტორული კვლევები. მეორე მიმართულება ეს არის საინვესტიციო საბანკო მომსახურება. ჩვენ კომპანიებს თავაზობთ როგორც debt capital market მომსახურებას, ასევე equity capital market მომსახურებას და TBC Capital-ი საკმაოდ აქტიურად არის ჩართული ქართული კომპანიების მიერ ობლიგაციების თუ აქციების გამოშვებაში. ასევე კონსულტაციებს უწევთ კომპანიებს, იქნება ეს emergency acquisition თუ სხვა advisory საკითხებში. და ჩემი მიმართულება რაც არის, ეს არის საბროკერო მიმართულება. როგორც როგორც საცალო კლიენტებს, ასევე ინსტიტუციონალურ კლიენტებს თავაზობთ საბროკერო მომსახურებას და თავაზობთ საშუალებას, რომ ივაჭრონ მსოფლიოში არსებული ნებისმიერი ფინანსური ინსტრუმენტით ნებისმიერ ბაზარზე და საკმაოდ დიდი ინვესტორთა ბაზა გვყავს, როგორც არის ეს ინდივიდუალური ინვესტორები თუ ინსტიტუციონალური ინვესტორები. ეხლა რაც შეეხება საინვესტიციო ფონდებს და მასთან დაკავშირებულ გამოწვევებს. როგორც ნინიმ აღნიშნა, პირველ რიგში ეს გამოწვევები რა თქმა უნდა ბევრია, მაგრამ ასევე ეს გამოწვევები შეგვიძლია გადავთვალოთ როგორც შესაძლებლობები და გამოვიყენოთ ისე რომ გამოვიტაროთ როგორც საბროკერო მომსახურება და ჩვენი კომპანიები გარდაქმნათ ეგრეთ წოდებული prime brokerage services მიმწოდებელ კომპანიებად. რაც გულისხმობს prime brokerage services მიმწოდებელ კომპანიებად ამაში გულისხმობ იმას, რომ საინვესტიციო ფონდებს მიაწოდოთ ის მომსახურება, იქნება ეს დეპოზიტარული მომსახურება თუ საბროკერო მომსახურება, რაც მათ გაუადვილებთ საქმიანობას. ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, რომ კარგად განვითარდეს საქართველოში სპეცდეპოზიტარული მომსახურება და TBC Capital და TBC ბანკი აქტიურად არის ჩართული იმაში, რომ განავითაროს ეგრეთ წოდებული კასტოდიანური მომსახურება და შესთავაზოს საინვესტიციო ფონდებს. საინვესტიციო ფონდებს ჩვენ უკვე პარტნიორობას ვაპირებთ რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციასთან, რომელიც მოგვეხმარებიან იმაში, რომ ავაწყოთ ეს მომსახურება საქართველოში და აქ ჩამოსულ ფონდებს მიაწოდოთ ეს მომსახურება და განავითაროთ აღნიშნული ბიზნესი. აგრეთვე მნიშვნელოვანი იქნება საბროკერო მიმართულების განვითარება და ასე ვთქვათ market reach სხვადასხვა ფინანსურ ინსტრუმენტებზე, რომელიც საშუალებას მოგცემს იმისათვის, რომ აქაურ ფონდებს, აქ რომლებიც დარეგისტრირდებიან, მიუცეთ ის საშუალება, რომ ივაჭრონ სხვადასხვა ფასიანი ქაღალდები და ავაწყოთ ის trading ინფრასტრუქტურა, რომელიც გაუმარტივებთ მათ, ასე ვთქვათ, ცხოვრებას. რაც შეეხება თვითონ ფონდების კანონს, მე ასე ვთქვათ, ჩართული ვიყავი აღნიშნული ფონდების კანონის შემუშავებაში ცოტა სხვა მხრიდან და პირველ რიგში ვიტყვი, რომ ის საგაცხადო ფრეიმვორკი, რაც შეიქმნა, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სხვა ქვეყნებიდან მოვიზიდოთ აქ ფონდები და მივისვათ იმის საშუალება, რომ დარეგისტრირდნენ და შესაბამისად იმათი ბიზნესი წამოიღოთ ქვეყანაში და აქაურ ბიზნესებს მივისვათ იმის საშუალება, რომ მიიღონ ის დაფინანსება, რასაც ეხლა მხოლოდ ბანკებისგან იღებენ. ეს იქნება როგორც private equity თუ venture-ული კაპიტალის ფონდები და ასევე hedge ფონდები. ასევე მნიშვნელოვანი იქნება აღნიშნული ფონდების კანონი იმისთვის, რომ განვითარდეს ჩვენთან კომპანიების მიერ ფასიანი ქაღალდების გამოშვება, რაც დამატებით ბიზნეს მოიტანს როგორც საბროკერო კომპანიებისთვის, ასევე ბანკებისთვის.
პირველ რიგში აუცილებელი იქნება, ანუ განვითარებასთან დაკავშირებით რო ვისაუბრო, აუცილებელი იქნება საქართველოში იმ ტრეიდინგ ინფრასტრუქტურის განვითარება, იქნება ეს საბირჟო ინფრასტრუქტურა თუ სხვა, რომელიც საშუალებას მისცემს ქართულ კომპანიებს, რომ დაილისტონ ადგილობრივ ბაზარზე და ადგილობრივი ბაზიდან მოხდეს აღნიშნული კომპანიებში, ადგილობრივ ბაზარზე მოხდეს აღნიშნულ კომპანიებში ინვესტირება. ასევე საინვესტიციო ფონდების კანონი მნიშვნელოვანია ინვესტორებისთვის, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი ინვესტორი ყავს, რომელსაც სურთ მაგალითად ქართულ ევროობლიგაციებში ინვესტიციის გაკეთება, თუმცა იმის და გამო რომ აღნიშნულ ობლიგაციებს აქვს მაღალი ფასი, მინიმალური სავაჭრო ოდენობა არის $200,000, არ აქვს შესაძლებლობა ჩვეულებრივ ინვესტორს რომ აღნიშნულ თანხიდან გამომდინარე, რომ აღნიშნულ ობლიგაციებში გააკეთოს ინვესტირება. საინვესტიციო ფონდი მისცემს ამის საშუალებას, რომ შეკრას ეს ობლიგაციები და შესთავაზოს ინვესტორს, რომ განურჩევლად ფასისა მოახდინოს ინვესტირება აღნიშნულ ფასიან ქაღალდებში და მიიღოს შემოსავალი. რომ შევაჯამოთ, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის აღნიშნული კანონმდებლობის მიღება და კაპიტალის ბაზრებისთვის, კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის აღნიშნული კანონმდებლობის მიღება. TBC Capital აქტიურად იქნება ჩართული ანუ ფონდების განვითარებაში. ეს გულისხმობს როგორც ხასიათიანურ მომსახურებას, ასევე საბროკერო მომსახურებას და უკვე სავარაუდოდ უახლოეს მომავალში დავაარსებთ აქტივების მართულ კომპანიასაც, რომელიც სულ ანუ ავტორიზებულ ლიცენზიაზე შეიტანს ეროვნულ ბანკში განაცხადს და ვიქნებით იმედი მაქვს რომ ვიქნებით პირველები ვინც დაარსებს საქართველოში retail საინვესტიციო ფონდს. მადლობა თუ რამე კითხვა გაქვს წარმატებითი მადლობა. ძალიან კარგი გეგმები გაქვთ და თქვენ ალბათ იქნებით თავარი მოთამაშეები თქვენს TBC Capital-თან გათნაგადით ამ მიმართულების განვითარებაში საქართველოში. მაინტერესებს აქვე კითხავთ თქვენ როგორც კედო სექტორის წარმომადგენელს ჩვენ მუდმივად გვაქვს პრობლემა, ყოველ შემთხვევაში მე რაც მახსოვს, რომ გჭირდება პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, ხო? გარედან ფული შემოდინება, მარტივად რო ვთქვათ, და ამისთვის რაღაც ბარიერები არსებობს. ეს ზოგი შიდა პრობლემებია, ზოგი ჩვენგან დამოუკიდებელი, ხო, ქვეყნის გარეთ არსებული პრობლემები. ეს კანონმდებლობა რამენაირად თუ არის, მასში აი პირდაპირ კორელაცია თუ არსებობს, თუ როგორ ფიქრობთ, აი სულთა პრაქტიკული გადმოსახედიდან, რომ არა ობლიგაციებზე და ფასიან ქაღალდებს არ გულისხმობ. ამ შემთხვევაში აი private equity ტიპის ფონდისთვის მაგალითად თქვენ ახსენეთ რომ შექმნით აქტივების მართულ კომპანიას, ალბათ მსგავს მომსახურებაშიც საქმიანობაში შეხვალთ, ხო? აი რანაც არის მე ესე წარმომიდგენია, რომ თქვათ უცხოელი ინვესტორისთვის უფრო მეტად დაზღვეული იყოს რისკები თუ ეთანამშრომლება კონკრეტულ საინვესტიციო ფონდს, აქ განათავსებს თანხებს და არა თვითონ დაიწყებს რაღაც საქმიანობას ქვეყანაში. აი ეს ბმა რამდენად არსებობს, როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, პირველ რიგში, ანუ უცხოელი ინვესტორს სადაც შევთავაზეთ, ეს არის ჩვენი გამოცდილება და ექსპერტიზი, რაც მისცემს იმის საშუალებას, რომ ანუ გვენდოს და ანუ ჩვენ მივიღებთ ისეთ გადაწყვეტილებას, რაც კარგი იქნება თვითონ ინვესტორისთვის. ანუ პირდაპირ შემოსვლა ძალიან რთული არის ნებისმიერ ინვესტორისთვის, ურჩევნიათ რომ შუამავალი ყავდეთ, რომელიც მიიღებს მათ მაგივად ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც მოუტანთ სარგებლობას. ასევე, ცოტა სამხედრო შევხედოთ ამას, საქართველოში საინვესტიციო ფონდის დაარსება და private equity ფონდის დაარსება საკმაოდ ასე ვთქვათ მარტივი იქნება, იმიტომ რომ კანონმდებლობა გვაძლევს ანუ გვათავისუფლებს ამ მოთხოვნებისაგან, რომ შეგვიძლია მარტივად გავიაროთ რეგისტრაცია და რაც მოგცემს საშუალებას, რომ ანუ მარტივად დავარსოთ აღნიშნული ფონდი, შესაბამისად მოვიზიდოთ ის ინვესტორები, ზედმეტი ასე ვთქვათ თავის ტკივილის გარეშე და გავაკეთოთ ინვესტირება. თუმცა მე აქვე ხაზს გავუსვა TBC Capital-ის შემთხვევაში ჩვენ მაინც ფიქრობთ, რომ retail ფონდის დაარსება გვირჩევნია, ვიდრე private equity-ის დაარსება და ანუ retail ინვესტორებზე გასვლა, ვიდრე private equity-ის გაკეთება. და კიდე ერთი კითხვა თორნიკე, აი retail ფონდის შემთხვევაში სწორება გექნებათ უფრო ადგილობრივ ინვესტორებზე თუ საერთაშორისო? არა, საერთაშორისო და ადგილობრივ ინვესტორებზეც, რა თქმა უნდა, ორივეზე. კი. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. ეხლა გადავიდეთ კითხვა-პასუხზე. საკმაოდ კარგი აქტივობა იყო, რასაც ვაკვირდებოდი მთელი ვებინარის განმავლობაში, რაც სიმართლე გითხრათ, მოულოდნელი იყო ჩემთვის, რადგან ესეთი უცხო თემაა, მაგრამ ძალიან მიხარია, რომ ადამიანებს აინტერესებთ ეს თემა და რაღაც კითხვებსაც სვამენ. მოკლედ, რამდენიმე კითხვაა შემოსული ჯერ Zoom-ის ჩატს უყურებ და პირველი ნათია თქვენთან არის კითხვა დიდია უბრალოდ რაღაც ძირითად ნაწილს გკითხავთ.
თუ აფინანსებთ სტარტაპებს, ესეთი კითხვა არის. სტარტაპებს არ ვაფინანსებთ. გარდა გამონაკლისის შემთხვევებისა, როცა საკითხი ეხება, ვთქვათ, არსებული ბიზნესის რაღაც ახალი განშტოების გაკეთებას, ან ხედავთ, რომ სახეზია, ვთქვათ, მეწარმეს აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ამ სექტორში, რასაც იწყებს. სტანდარტულად სტარტაპებს არ ვაფინანსებთ, გარდა გამონაკლისის შემთხვევებისა და ორი ძირითადი ფაქტორი ვახსენე, რაზეც შეიძლება დადებითი გადაწყვეტილება. გასაგებია. სტარტაპისთვის ლოგიკურად რომ ვთქვათ, ძალიან რთული არის ძვირიანი რესურსის საწყის ეტაპებზე მომსახურება. შეიძლება რაღაც ვთქვათ კონკრეტული პროექტი დავაფინანსოთ და არა კომპანიის რაღაც კონკრეტული პროექტი, ოღონდ ადრე გამოსვლის მექანიზმით, როცა ვთქვათ ალტერნატიული მოძიების შესაძლებლობა იქნება შესაძლებელი. გასაგებია, მადლობა ნათია. შემდეგ კითხვა არის ესეთი. რატომ არ არის შესაძლებელი ინვესტორისთვის პირდაპირ მონაწილეობა ობლიგაციების ბაზარზე საინვესტიციო ფონდის გარეშე და ობლიგაციების შეძენა, როდესაც ინვესტიციის სავარაუდო ღირებულება $200,000-ზე ნაკლებიაო? მე გავცემ მაგას პასუხს, არასწორი ინფორმაცია გაქვთ, შესაძლებელია ინვესტორისთვის მიღება, როდესაც $200,000-ზე ნაკლებია, გააჩნია რომელი ობლიგაციის კიდვა გსურთ, დაგვიკავშირდით და მოგეხმარებით ნებისმიერი ობლიგაციის შეძენაში. მადლობა თორნიკე. შეიძლება ეხება ევროობლიგაციებს, რომელზეც ევროობლიგაციების მინიმალური საინვესტიციო ის ნამდვილად განსაზღვრულია $200,000-ზე და იმაზე უფრო ნაკლები ინვესტიციის გაკეთება ინვესტორებს არ შეუძლიათ და შეიძლება მაგას გულისხმობდა კითხვის ავტორი. ხო, ან ადგილობრივი ფასიანი ქაღალდების შემთხვევაში გარკვეული შეზღუდვები ხანდახან არსებობს ხოლმე. ეს როგორც წესი პროსპექტში თვითონ არის დაფიქსირებული, მაგრამ არც ერთი არ მახსენდება ახლა, რომ ისეთი მაღალი ბარიერი იყოს შეზღუდვის. მადლობა ნინი. არის კიდე ერთი კითხვა ელექტრონულ კომერციასთან დაკავშირებით, თუმცა ბოდიშს მოუხდი კითხვის ავტორს, დროში შეზღუდული ვარ და ამიტომ ჯობია ძირითად თემას გავყვეთ და ეს კითხვები მოვიხილოთ, ამიტომ მომდევნოზე გადავალ. სალამო, ვფიქრობ თქვენ უნდა იყოთ ამ კითხვის ადრესატი. იგეგმება თუ არა საგადასახადო მიმართულებით ინვესტორების წახალისება დაბეგვრის კუთხით. განვითარებულ ქვეყნებში ასეთი ფონდების განვითარება ძალიან მნიშვნელოვნად დამოკიდებულია საგადასახადო ინცენტივებზეო. საგადასახადო თვალსაზრისით 2018 წელს უკვე იქნა მიღებული საქართველოში საგადასახადო შევალათები, რომელიც შეეხება ფასიან ქაღალდებს, რომელიც ივაჭრება აღიარებულ ბირჟაზე და ამ მხრივ საქართველოში საკმაოდ ისეთი საინტერესო დაბეგვის რეჟიმი არსებობს და ასევე ამოქმედებული არის წამახალისებელი მექანიზმებით. რაც შეეხება ფონდების საქმიანობას, ფონდების საგადასახადო პოლიტიკა არის დაფუძნებული მთლიანად გამჭვირვალობის სტანდარტზე. ანუ ფონდი თავისი შინაარსით, როგორც ორგანიზაცია არ იბეგრება ინვესტირებული აქტივების მიხედვით. რამდენადაც საქართველოში უკვე არსებობს საგადასახადო შეღავათები საჯარო ფასიან ქაღალდებთან მიმართებაში, ამიტომ ვფიქრობთ, რომ ის ვთქვათ დამატებითი მექანიზმების საჭიროება ამ შემთხვევაში ნაკლებად აქტუალურია. გარდა ამისა, თუ კი საუბარი არის არასაჯარო ფასიან ქაღალდზე, ანუ კომპანიაზე, რომელშიც ახორციელებს ფონდი ინვესტირებას, ამ მხრივაც გასათვალისწინებელი არის ესტონური მოდელი, რომელიც მიღებული იქნა რამოდენიმე წლის წინ საქართველოში, აღნიშნული მოდელიც თუ კი შევადარებთ სხვა ქვეყნებს, მათ შორის რეგიონის ქვეყნებს, საქართველოს საკმაოდ მოწინავე პოზიციებზე აყენებს დაბეგვის რეჟიმის თვალსაზრისით და ამიტომ ჯამურად თუ ყველა ფაქტორს ერთად გავითვალისწინებთ, მიგვაჩნია, რომ ის რეჟიმი, რაც დღეს არის ამოქმედებული ფონდებისთვის, არის საკმაოდ მასტიმულირებელი, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ინვესტორებისთვის. მადლობა.
მომდევნო კითხვაც ვფიქრობ სალომე თქვენთან არის, რადგან დახვეწაზე არის საუბარი და აქ საკანონმდებლო და მარეგულირებელი ჩარჩოს დახვეწის პრეროგატივა მე მგონი თქვენ გაქვთ ხოლოდ. და fundraising-თან დაკავშირებით თუ აპირებთ ამ სექტორის დახვეწას, სიმართლე ცოტა ვერ ხვდები შინაარს, მაგრამ მე ვფიქრობ ალბათ საუბარია უფრო crowdfunding-ის ტიპის საქმიანობაზე. ეს არის უფრო განსხვავებული მიმართულება საინვესტიციო ფონდების საქმიანობისგან. ამ მიმართულებით როგორც ვიცი და ინფორმირებული ვარ ეკონომიკის სამინისტრო ასრულებს გარკვეულ პროექტს და შეფასებას ამ მიმართულების განვითარების. თუმცა სამომავლოდ შესაძლებელია, რომ crowdfunding-ის კუთხითაც გარკვეული დამატებითი მარეგულირებელი ჩარჩოს შემუშავებაზე დაიწყოს საუბარი. თუმცა აქ ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენ როგორც ვიცით სტარტაპერებისთვის, ვისაც უნდათ რომ crowdfunding-ის მეშვეობით აწვიონ დაფინანსება, არის ის, რომ მათ აქვთ გარკვეული ბარიერები და შეზღუდვები საერთაშორისო crowdfunding-ის პლატფორმაზე რეგისტრაციის და ამ პლატფორმის მეშვეობით ფულის ინვესტიციების მიღების კუთხით. ეს არის ალბათ უფრო მეტად საყურადღებო საკითხი, რაზეც უახლოს პერიოდში დაიწყება გარკვეული სამუშაოები. დიახ, ზუსტად ეს არისო სალომე, რაზეც თქვენი საუბრეთ, ანუ ზუსტად გავაკეთეთ პასუხი ამ კითხვას. იგივე კითხვის ავტორი გთხოვს, რომ გავაკეთოთ ელექტრონულ კომერციაზე ვებინარი, თორნიკე აუცილებლად გავაკეთებ და მადლობა ამ იდეის მოწოდებისთვის. კი ბატონო, გარდა Zoom-ის არის კიდევ სხვა წყაროებიდან და სხვა არხებიდანაც კითხვები და მე ვეცდები რომ რამდენიმე აქედანაც ავარჩიო. მაგალითად, როგორ ფიქრობთ, რომელი სექტორია ყველაზე საინტერესო დღეს ინვესტირებისთვის? ზოგადი და ესეთი მოცულობითი კითხვაა, თუმცა რადგან ნათიასგან გავიგეთ ჩვენ რომ პრიორიტეტები ამ შემთხვევაში არ არის ცალსახად გაწერილი, ნინით თქვენგან და თორნიკე თქვენგან საინტერესო, აი როგორ ფიქრობთ, მithumetes კვლევების ნაწილი თქვენ ძალიან კარგად გქონთ განვითარებული, როგორ ანუ საინტერესოში ალბათ იგულისხმება სად არის ყველაზე მეტი უკუგება, ხო და ალბათ სად არის ნაკლები რისკები შესაბამისად. აი ამაზე რომ ვისაუბროთ, ნინი თქვენგან დავიწყოთ. იქნება მარტივი ამ კითხვაზე ესეთი პირდაპირ პასუხის გაცემა, ნამდვილად საკმაოდ საინტერესო და რთული კითხვა არის. უბრალოდ შემიძლია გამოვყო, რომ ბოლოს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, რაც კორონავირუსის პანდემიის შედეგად დავინახეთ, არის ის, რომ სახელმწიფოს ჭირდება, რომ უფრო მეტი ადგილობრივი წარმოება ჰქონდეს და რომ მოახერხოს საკუთარი თავის უზრუნველყოფა ისთვისაც საკმაოდ ბევრი ხელშემწყობი პროგრამაც არსებობს, როგორც ფონდების სახით, ასევე საბანკო და ფინანსების მიმართულებითაც და ასე შემდეგ. და ალბათ ყველაზე სწორი და საინტერესო ამ მიმართულებებით უნდა იყოს ინვესტიციის განხორციელება, ანუ სხვადასხვა ტიპის წარმოებები. წარმოება. მადლობა ნინი. თორნიკე, თქვენი აზრით ანუ პირდაპირ ასე ნამდვილად ვერ გეტყვით, სად შეიძლება ყველაზე დიდი უკუგების მიღება, ფასიანი ქაღალდების, აი რაღაც ტოპ 3 პრიორიტეტი რო ვთქვათ, მაშინ ესეთი მოდიფიკაცია. ფასიანი ქაღალდების მიხედვით რო შევხედოთ, ეს არის ტექნოლოგიური სექტორი და კომოდიტიები, ოქრო და ვერცხლი. გასაგებია. მადლობა. ხო, რა განსხვავება არის კომპანიას და საინვესტიციო ფონდს შორისო? სალომე, მე მგონი თქვენი პასუხი იქნება ამაზე საინტერესო. საინვესტიციო ფონდი, როგორც საიტზე იყო ასახული, შესაძლოა არსებობდეს როგორც ერთობლივი ფონდი, ანუ რაღაც სახელშეკრულების სახე ჰქონდეს. ასეთ შემთხვევაში ასეთი ტიპის ფონდს მართავს აქტივების მმართველი. თუ კი ფონდი დაფუძნებული არის როგორც საინვესტიციო კომპანია, ის ითავსებს აქტივების მმართველის ფუნქციას და ფაქტიურად იგივე საკითხებს, რასაც აქტივების მმართველი გააკეთებდა. თუმცა საინვესტიციო კომპანიის შემთხვევაშიც ფონდს შესაძლოა ყავდეს მოკიდებელი აქტივების მმართველი. შინაარსობრივად არსით ორივე ასრულებს ერთი და იგივე საქმიანობას.
აქტივის მმართველი კომპანიის საინვესტიციო კომპანია არის უფრო მარტივი ფორმა. რეალურად, ხო? სადაც შეიძლება ერთ-ერთი ფორმა არის, რომელსაც კი, თავადაც შეუძლია აქტივების მართვა. სხვა შემთხვევაში, თუ კი ეს ერთობლივი ფონდია, მაშინ მას დაჭირდება აქტივების მმართველის მხარდაჭერა და აქტივების მმართველის მეშვეობით საქმიანობის წარმოება. გასაგებია, კიდევ ერთი კითხვა, ეს მარტივი კითხვაა ტექნიკური და უკვე დასასრულისკენ წავიდეთ. თუ არის, ანუ მინიმალური კაპიტალის მოთხოვნა თუ არსებობსო, საინვესტიციო ფონდს თქვენ სლაიდზე გონია. თუ კი ფონდი ფუძნდება როგორც ავტორიზებული ფონდი, ანუ ის შეთავაზებას აპირებს საცალო ინვესტორებისთვის, ასეთ შემთხვევაში მინიმალური კაპიტალის ოდენობა არის 300,000 ლარი. და მოსაკრებელი არის ცალკე, როგორც ახსოვს, ხო? კი ბატონო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ 4-ვეს იმისთვის, რომ აი ეს საინტერესოდ ისაუბრეთ და გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება და თქვენი მოსაზრებები. დიდი მადლობა ჩართულობისთვის ასევე ჩვენს მაყურებლებს და თუ თქვენ რამს დამატება გნებავთ, რაღაც რეზიუმეს სახით შეგვიძლია რომ ამაზეც ეს რამდენიმე წუთი ამას მოვახმაროთ, თუ არა და უკვე მშვიდობოთ ჩვენს მაყურებლებს. ერთ თუ შეიძლება ბოლო კითხვა შემოვიდა, აგერ თინეთი დაჭაყურა და კითხავს მეტი არ უპასუხებთ, მაგრამ გავსაპასუხოს, რომ თინეთი შეგიძლიათ მონეტაგარში დაგვიკავშირდეთ და გადამაგამისამართებელ შესაბამის პირებთან, რომლებიც ძალიან მარტივად აგიხსნიან კითხვა და პასუხის გაცემენ მოკლედ ამომწევრავად დიდი ბოდიში რომ ამ ფორმატში ვარაუდობთ პასუხის გაცემას. კი ბატონო. კარგი. მოკლედ თუ არაფრის დამატება აღარ გვინდა, კიდევ ერთხელ ძალიან გადაგიხდით და დაგემშვიდობებით. იმედი მაქვს კიდე მომდევნო ვებინარებზე გვექნება საშუალება რომ სხვადასხვა თემები ერთად განვიხილოთ. მადლობა ძალიან დიდი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ფონდის მადლობა. ასევე წარმატებებით თქვენს. კარგად.